დილა მშვიდობისა 18 აპრილს ვიწყებთ საქმიანად დედაქალაქში გარეთ ახლა ზუსტად 8 გრადუსია და რა თქმა უნდა საინტერესო ხუთშაბათი დღის დასაწყებად საქმიან დილას BMT-ის გუნდის წევრებთან ერთად TV Pirveli-ზე ვიწყებთ. Საგზაო საფრთხეების კუთხით ბიუჯეტში 9 მილიონი ლარია გათვალისწინებული საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით საავტომობილო გზების დეპარტამენტის საქმიანობა საერთაშორისო და შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზების ქსელის განვითარებას გულისხმობს. საგზაო საფრთხეების საერთაშორისო სტანდარტების უზრუნველყოფასთან ერთად. Lexi Arena კონცერტების გამართვისათვის 6,9 მილიონიან შესყიდვაზე ნებართვას ითხოვს საკონცერტო დარბაზის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტებში არ არის მითითებული, თუ რომელი შემსრულებლის ჩამოყვანაა დაგეგმილი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ნათია თურნავა ამბობს, რომ მისი შეფასებით ფისკალური რისკები, რომელიც გარანტირებული შესყიდვების კონტრაქტებს უკავშირდება, არის უფრო დაბალი, ვიდრე ამას IMF-ი მიიჩნევს. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch-მა კი თიბისი ბანკის და საქართველოს ბანკის გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი დაადასტურა BB-ზე, თუმცა ორივე ბანკის შემთხვევაში გაუარესებულია პროგნოზი პოზიტიურიდან სტაბილურამდე. თანაინვესტირების ფონდის მმართველ სტრუქტურაში საკადრო ცვლილებებია. გიორგი ბაჩიაშვილი თანაინვესტირების ფონდის სამეთვალყურეო საბჭოში ინაცვლებს და მის ადგილს ცოტნე ებრალიძე დაიკავებს. სულხან გვალია MySpace-ის მმართველობა ავთანდილ შავიშვილს გადააბარა. თავად საქართველოს ბანკში აგრძელებს მოღვაწეობას, ფინანსური მიმართულებით ის ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციას 1 მაისიდან დაიკავებს. დილომში მიწისე და მეტროს გაკეთების შესაძლებლობა განიხილება. ამავე დროს მეტროს ენერგოუსაფრთხოების და სავენტილაციო სისტემის რეაბილიტაციას ADB 15 მილიონი დოლარით დააფინანსებს. სოფელ ხალას მიმდებარე ტერიტორიაზე კი ხალასათვის ფერადი კეთილშობილი და იშვიათი ლითონების ძებნაძიებით სამუშაოების ჩატარებაზე ინვესტორი 2,5 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს. 2018 წელს ერთწლიანი კულტურების ნათესი ფართობის მოცულობა 6,6%-ით შემცირდა და 2018 წელს ქვეყანაში წარმოებული თესლოვანი ხილის რაოდენობა 3,3 ჯერ არის გაზრდილი. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი მნახველების და მომლოცველებისათვის 6 წელი დაიკეტება. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა თქვა, რომ ნოტრდამი 5 წელიწადში აღდგება და აღნიშნა, რომ მის რესტავრაციის შემდეგ კიდევ უფრო ლამაზი უნდა იყოს. მშვიდობისა. ამ დილაუთენია Google-ს თუ მიაკითხავთ და საქართველოს როგორც აგრარული ქვეყნის პოტენციალს ან რესურსებს მოიკითხავთ, ძალიან საინტერესო და ამავე დროს რადიკალურად განსხვავებულ პოზიციებს გაეცნობით. დილიდან მსჯელობას ან გადაჭრით რომელიმე მხარის არგუმენტის ნამდვილობის დამტკიცებას არ ვაპირებთ. ხუთშაბათის საქმიანი დილა მხოლოდ ინფორმაციებით შეგვიძლია დავიწყოთ. ერთში ალბათ კონსენსუსი ყველა მხარის წარმომადგენელს შორის იარსებებს, ვინც ჯერ კიდევ უშვებს ან მიიჩნევს, რომ საქართველო აგრარული ქვეყანაა და ვინც იცის, რომ ამისათვის არც არსებული მდგომარეობა და არც რესურსი ჯერ საკმარისად გამოყენებული არ არის. ის კი რაშიც შევთანხმდებით, ის არის, რომ ჯერ აგროსფეროს ყველა რგოლი გასავითარებელია და თითქმის ყველა სეგმენტში ადგილი თავისუფალია. ის რაც გვაქვს და როგორიც გვაქვს, ცალკე დასათვლელია. მაგალითად, საქსტატი ითვლის კიდეც. კონტექსტზე ცოტა მოგვიანებით და იქამდე მშრალი ინფორმაცია, რომელიც გუშინ განახლდა. საქართველოში მემცენარეობის კულტურების წარმოება გაზრდილია. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2018 წელს ხორბლის წარმოება 106,200 ტონა შეადგინა, რაც 8,5%-ით აღემატება წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს. ქერის წარმოება კი 33,3% არის გაზრდილი და 58,900 ტონას მიაღწია. სიმინდის წარმოების შემთხვევაში 190,000 ტონას გადააჭარბა ჯამურმა მოცულობამ, რაც 33,9%-ით მეტია წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე. კარტოფილის წარმოების შემთხვევაში ზრდა იყო 21,1%-ით. ამასთანავე 2018 წლის განმავლობაში წარმოებული არის დაახლოებით 128,000 ტონაზე ცოტა მეტი ბოსტნეული, რაც 9,8%-ით მეტია წინა წლის შესაბამის მონაცემებს თუ შევადარებთ. 2018 წლის წინასწარი მონაცემებითვე წინა წელთან შედარებით
გაზრდილია საშუალო მოსავლიანობის მაჩვენებლები. ხორბლის საშუალო მოსავლიანობა მაგალითად 1 ჰექტარზე შეადგინა 2,4 ტონა. ქერის შემთხვევაში ისევ 1 ჰექტარზე მოსავლიანობა იყო 2 ტონა და კიდევ ძალიან ცოტა. სიმინდის შემთხვევაში 2,7 ტონა, კარტოფილის შემთხვევაში 12,8 ტონა, ბოსნეულის შემთხვევაში 8,7 და კიტრის საშუალო მოსავლიანობა იქიდან იყო 10,7. პომიდორის შემთხვევაში 11,4 ტონა იყო 1 ჰექტარზე, კომბოსტოს შემთხვევაში 31 ტონა და ხახვის შემთხვევაში თითქმის 6 ტონა. ამავე დროს წინასწარი მონაცემებით 2018 წელს საქართველოში გაზრდილი იყო თესლოვანი ხილის წარმოებაც და კურკოვანის შემცირება გასული წლის განმავლობაში. ფერმერებმა ჯამში 86,2 ტონა თესლოვანი ხილი აწარმოეს და თუ შევადარებთ 2017 მონაცემებს აღმოჩნდება, რომ წილობრივად 3,3 ჯერ აღემატება ის წინა წლის მაჩვენებელს. პერიოდში, რომელზეც საქსტატმა მონაცემები გამოაქვეყნა, აღნიშნული არის, რომ წარმოებულია 46,000 ტონა კურკოვანი ხილი. აქ ზრდა არის თითქმის 2,9%. უბრალოდ კლება არის 2,9%. 21,9 ტონა კაკლოვანი ხილისა არის 12,2% ნაკლები წინა წელთან შედარებით და სუბტროპიკული ხილის შემთხვევაში მატება გვაქვს 19%-ზე ოდნავ მეტი. ციტრუსი 15,8%-ით მეტი იყო. გარდა ამ რიცხვებისა, 2018 წელს წარმოებული არის 261,8 ტონა, რაც თითქმის 45%-იანი მატებაა წინა წლის მაჩვენებელთან. ეს მონაცემები, რა თქმა უნდა, აგრარული მიმართულების ყველა სფეროს არ მოიცავს და არც ყველა მიმართულებით არის შეფასებები. მაგრამ მოდით ახლა ცოტა ფართოდ შევხედოთ სოფლის მეურნეობას. საქართველოში ყოველი 100 დასაქმებულიდან 41 სოფლის მეურნეობაშია დასაქმებული. ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია ევროპაში, სადაც საშუალოდ სოფლის მეურნეობაში მთლიან დასაქმებულთა მხოლოდ 8%-ია ამ სფეროს წარმომადგენელი. საქართველოს მსგავსად სოფლად დასაქმებულთა მაღალი წილი მხოლოდ აფრიკაშია, უბრალოდ გვისწრებენ და ეს არის 51%. ცხელსაც თუ შევადგენთ და ჩავხედავთ, გამოჩნდება, რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოსახლეობის მაღალი წილით საქართველოს ჩამორჩება ძალიან ბევრი ქვეყანა. მათ შორის აზერბაიჯანი 37%-ით არის წარმოდგენილი, სომხეთის შემთხვევაში 34%-ია მთლიანი მოსახლეობისა სოფლის მეურნეობაში დასაქმებული, მოლდოვაში 33%, აზიაში 25%, თურქეთში 19%, უკრაინაში 15%, სამხრეთ აფრიკაშიც 15%, ევროპაში 8%, რუსეთში 7% და ჩრდილოეთ ამერიკაში 2%. ამ სურათიდანაც ჩანს, რომ მაგალითად პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან უკრაინასა და რუსეთშიც კი სოფლის მეურნეობაში დასაქმებულთა წილი მთლიან დასაქმებაში არის 15% და 7%, ანუ ბევრად ნაკლები ვიდრე საქართველოში. დასაქმებულთა რაოდენობა და შეფარდებითი მოცულობა ალბათ მთავარი შემოსავლებში რომ არ არის, განმარტება არც ჭირდება ამას და მხოლოდ ისიც საკმარისია, რომ მყარი არგუმენტები მოვიყვანოთ, ჯამურად რამდენად პროდუქტიულია სოფლის მეურნეობა ჩვენთან. ჰოლანდია, სადაც რაოდენობრივად ბევრად ნაკლები ადამიანი ცხოვრობს, სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანები თითქმის 157 ჯერ მეტ შემოსავალს იღებენ ამ სფეროდან. ახლა უნდა დავფიქრდეთ და იმედია სულ მცირე კიდევ ერთ რამეში დავწუნდებით ყველანი, რომ უნაყოფო მიწები არ გვაქვს. მაგრამ რა გვჭირდება, აი ეს არის საკითხავი. გვაკლია განათლება თუ არა? ალბათ. პროფესიონალიზმი გვაკლია თუ არა? ალბათ. სწორედ დასაგეგმი გვაქვს ყველაფერი. რესურსი არის, გამოდის რომ შეგვიძლია გქონდეს უკეთესი შედეგი და მაშინაც გამოსავალი საპოვნელია და შედეგით დროთა განმავლობაში ალბათ მიიღება. მოკეთ, ამასობაში იმედია ისიც გავიგეთ, რომ ერთჯერადი ფულადი დახმარებები, უმისამართო პროგრამები და პროექტები, რომლის მომგებიანებაც წინასწარ დათვლილი არ არის, საოცნებო შედეგებს ვერ გვაძლევს. ყოველ შემთხვევაში სტატისტიკა ამას განახლებული ასეთ დასტურს გვაძლევს. ახლა სხვა თემები და სიახლეები, რომელიც დღევანდელი დილისთვის შევარჩიეთ. სხვათა შორის თანაინვესტირების ფონდი სოფლის მეურნეობითაც არის დაინტერესებული, თუმცა მის პორტფელში არც ისე დიდი წილი უკავია. ჯამში ამ დროისათვის ფონდში პროექტების ჯამური საინვესტიციო ღირებულება 2,2 მილიარდს აჭარბებს და ეს პროექტები გიორგი ბაჩიაშვილმა ახალ ხელმძღვანელს უკვე გადააბარა. მან თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობა დატოვა და თანაინვესტირების ფონდის მრჩეველთა საბჭოში გადაინაცვლა. ფონდის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობას კი ამავე ფონდის მმართველი დირექტორი ტურიზმისა და უძრავი ქონების მიმართულებით ცოტნე ებრალიძე დაიკავებს. რაც შეეხება გიორგი ბაჩიაშვილს, ის თანაინვესტირების ფონდს მისი დაარსების დღიდან, ანუ 2013 წლიდან ხელმძღვანელობს.
განხორციელობდა. BMG-სთან საუბარში ის ამბობს, რომ არსად არ მიდის და მხოლოდ შიდა ცვლილებებზეა საუბარი. ის მანდატის შესაბამისად ფონდის საქმიანობის გაგრძელებას და სხვა საზედამხედველო საკითხებზე გახდება პასუხისმგებელი. ციტატა მისი განცხადებიდან. მინდა აღვნიშნო, რომ როგორც მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე ვიქნები იმის გარანტი, რომ ფონდი წარმატებით გააგრძელებს მუშაობას თავისი მანდატის შესაბამისად. განსაკუთრებულ მადლობას კი ბატონ ბიზნა ივანიშვილს ვუხდი იმ დობისთვის და მხარდაჭერისათვის, რომელიც მან მთელს ჩვენ გუნდს გამოუცხადა და გვჯერა, რომ ფონდის თითოეული პროექტი დადებით გავლენას იქონიებს ქვეყნის ყოველ და თითოეულ მაცხოვრებელზე. დღეს მდგომარეობით კი ფონდი 2 მილიარდ 200 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტებს ახორციელებს და მათში ჯამში დასაქმებულია 10,000-მდე ადამიანი. წარმატებას უსურვებ ცოტნე ებრალიძეს ახალი გამოწვევების წინაშე, წერს ბაჩიაშვილი. მის შემცვლელს და ფონდის ახალ დირექტორს რაც შეეხება, ცოტნე ებრალიძე ახალ პროექტებს აანონსებს ფონდის მიერ გავრცელებულ განცხადებაში, მანაც მადლობა გადაუხადა წინამორბედს და დარწმუნებით თქვა, რომ ახალ გეგმებთან ერთად უკვე დაწყებული პროექტები წარმატებით დასრულდება. 2013 წელს დაფუძნებული თანაინვესტირების ფონდი პროექტებს ენერგეტიკის, ტურიზმის, მრეწველობისა და სოფლის მეურნეობის მიმართულებით ახორციელებს. ფონდის სახელი და მისი დაფუძნება ბიზნა ივანიშვილს უკავშირდება და მადლობაც ამისი დასტური იყო ალბათ. სხვათა შორის ძალიან კარგი ამბავი გაიხსნა გუშინ თელარაგელანტიამ სოციალურ ქსელში ივანიშვილის მონაწილეობასთან დაკავშირებით ეკონომიკაში და ინვესტიციებში. კონკრეტულ რიცხვებში BMG მარტის დიდი ხნის წინ FDI-ის წილების გამოთვლისას გამოითხოვა მონაცემი და აი როგორი შედეგი გვაქვს. 76 მილიონი დოლარი ტურიზმის განვითარების ფონდი საქართველოს ტოპ ინვესტორების ათეულში ხვდება. 2018 წელს განხორციელებული FDI-ის შესახებ სტატისტიკური ინფორმაცია BMG ტურიზმის განვითარების ფონდიდან გამოითხოვა მაშინ და ასეთი შედეგი მივიღეთ. 76 მილიონი დოლარი არის ჯამურად დახარჯული 2018 წელს ტურიზმის განვითარების ფონდის პროექტებზე. იმ ფონდზე სხვათა შორის, რომლის ხელმძღვანელის დღეს გახდა უკვე გიორგი ბაჩიაშვილის შემცვლელი. ტურიზმის განვითარების ფონდის საინვესტიციო პორტფელში 10 პროექტი ერთიანდება, რომელთა ჯამური საინვესტიციო მოცულობაც არის 717 მილიონი დოლარის. პროექტები, რომლებიც თბილისში, გურიაში, აჭარაში, სამეგრელოში, კახეთსა და სამცხე-ჯავახეთში განხორციელდება, მშენებლობის სხვადასხვა ეტაპზე არის ჯერ კიდევ ამ დროისათვის. საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი კი 2014 წლის 3 ნოემბერს არის დაფუძნებული და კომპანიის იურიდიული მისამართი ქართულს სათავო ოფისია ჭავჭავაძის 39-ა, მისი დამფუძნებელი და 100%-იანი წილის მფლობელი კი პანამურ ოფშორში რეგისტრირებული კომპანია, რომელიც ბიზნა ივანიშვილს ეკუთვნის. შესაბამისად გამოდის, რომ ყველაზე დიდი წილი სწორედ ბიზნა ივანიშვილია საქართველოს ინვესტორი საგარეო ინვესტიციების მხრივ. ამ ხარჯებისა და დანახარჯების ფონდზე ნოტრდამის ხანძარს მოყოლილი ამბების გავლენით კიდევ უფრო აქტიურია სურვილი ვიყოთ ისეთი მდიდარი ქვეყანა გაჭირვების ან და რატომაც არა კარგი ამბების შემთხვევაში ბევრი მხარჯველი და პასუხისმგებლიანი მოქალაქე რომ მყავდეს. სხვათა შორის პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღსადგენად უკვე 1 მილიარდი ევროა შეგროვებული. ფრანგული მედია წერს, რომ თანხები გაიღეს მსხვილმა კომპანიებმა, ბიზნესმენებმა და საზოგადოებრივმა ფონდებმა. ამოქმედა ვებგვერდიც, რომლის საშუალებითაც ნებისმიერ მსურველს საფრანგეთის მთავარი ღირსშესანიშნაობის აღსადგენად თანხის გადარიცხვა შეუძლია. 200 მილიონი ევრო გაიღო არნოების ოჯახმა, 200 მილიონი ლორეალმა, 100 მილიონის გამოყოფის პირობა დადეს ფრანგმა მილიარდერმა ფრანსუა ანრი პინომ და კომპანია ტოტალმა. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა კი პირობა დადო, რომ ხანძრისგან დაზიანებული პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღდგენა 5 წლის ვადაში მოხდება. ალბათ დრო ნამდვილად არ ჩანს ისეთი დიდი, მაგრამ ნახოთ, რამდენად შესაძლებელი იქნება ეს ყველაფერი. განაცხადი ამბიციურია და იმედი მაქვს, რომ შეძლებადი იქნება ესეც. ბიზნესმენებს რაც შეეხება, მათ შეძლეს და იშოვეს ფული იმ კომპანიები და იმ სფეროში, რომლებშიც არიან უდაოდ ლიდერები და მთელ მსოფლიოში ცნობილები. შემომწირულებს და მათ ქონებაზე ინფორმაციის შეგროვებისას, როგორც ჩანს, ლევან თაღიაშვილს გულში ჩარჩა ეს ყველა ბრენდი და დღეისთვის მასალად შესაბამისი მოგვიმზადა. როგორია ლაქშერი ბრენდების პოპულარობა სოციალურ ქსელში და ვინ იკავებს პირველ პოზიციებს განახლებული 2019 წლის რეიტინგის შესახებ ახლა სწორედ ის მოგვიყვება, რომელიც საქმიანი დილის ეთერში გვერდება ლევან დილამშვიდობის. მარკეტერი ლაქშერი, ანუ მდიდრული ბრენდების ტოპ 15 აქვეყნებს, რომელიც
ციფრული მარკეტინგისა და კომუნიკაციის მიმართულებით მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი გამოცემის ლუქს დიჯიტალის მიერაა შედგენილი. მათი ინფორმაციით ეს კომპანიები ყოველთვის მაღალი სეგმენტის მომხმარებლებს აერთიანებს. რეიტინგი ძირითადად სოციალურ ქსელში პოპულარობაზეა გათვლილი და მომხმარებლის ინტერესის მიხედვითაა შედგენილი. რაც შეეხება მეთოდოლოგიას, ლუქს დიჯიტალის ინფორმაციით კვლევისას გამოიყენეს Google-ის მონაცემები იმის შესახებ, თუ რომელ ძვირადღირებულ ბრენდებს ეძებდნენ ყველაზე ხშირად საძიებო სისტემაში. გარდა ამისა, გაითვალისწინეს ამ კომპანიების ვებგვერდების მოხმარების სიხშირე, დატვირთვა მათ ინტერნეტ პლატფორმებზე. ასევე მხარდამჭერი ერთგული აუდიტორიის მასშტაბურობა სოციალურ მედიაში და ბრენდების ონლაინ აქტივობები. გადავხედოთ რეიტინგის ათეულს, მე-10 ადგილი დემნა გვასალიას ყალობით ქართველებისთვის კარგად ნაცნობმა ბალენსიაგამ დაიკავა, რომელსაც ძალიან ცნობილი მომხმარებლები ჰყავს. სოციალურ ქსელში კომპანია 9 მილიონზე მეტი მიმდევარი ჰყავს, რაც ურიგო რიცხვი ნამდვილად არაა. მე-9 ადგილი პრადა, ბრენდი, რომელიც მარიო პრადამ ჯერ კიდევ პირველ მსოფლიო ომამდე 1913 წელს დააფუძნა და დღემდე ის დიდი პოპულარობით სარგებლობს. მისი მიმდევრების რაოდენობა თითქმის 24 მილიონია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მერვე, მე-7 და მე-6 ადგილებს შესაბამისად არმანი, დიორი და ტიფანი იკავებენ. ამ სამ კომპანიას ჯამში 93 მილიონზე მეტი გამომწერი ჰყავს და Google-ის მონაცემებით 15 კომპანიის აუდიტორიიდან მათ თითქმის 19% ეძებს ყველაზე ხშირად, რაც ბაზრის მე-5-ში ადგენს და ცხადია ეს მათ შემოსავლებზე დადებითად აისახება. მე-5 ადგილი Rolex-მა, ცნობილმა შვეიცარიულმა საათების მწარმოებელმა დაიკავა, რომლის ეგრეთ წოდებული ფოლოვერების რაოდენობა 15,813,000 ადამიანია, რაც შეეხება საძიებო სისტემაში მის წილს ის 8% შეადგენს. მე-4 ადგილი Hermes-მა მიისაკუთრა, რომელიც ცნობილი ფრანგული კომპანიაა და აწარმოებს სხვადასხვა სახის პარფიუმერიას, სამკაულებს, საათებს და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ ბრენდი ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში 1827 წელსაა შექმნილი. მესამე ადგილი Louis Vuitton, რომელიც ბერნარ არნოს საკუთრებაა და მისი ფოლოვერების რაოდენობა 46 მილიონს აჭარბებს. მისი წილი საძიებო სისტემაში 9,77%-ია. გამოდის, რომ სტატისტიკურად ყოველი დაახლოებით მე-10 ადამიანი, ვინც ფუფუნების საგნებით ინტერესდება, სწორედ Louis Vuitton-ს ეძებს. მეორე ადგილი Chanel-მა დაიკავა, მისი მიმდევრების რაოდენობა ყველაზე მრავალრიცხოვანია ამ რეიტინგში და 67,5 მილიონი ადამიანისგან შედგება. ბრენდი საფრანგეთში, კერძოდ პარიზში შეიქმნა 1910 წელს და მისი შემოსავლები გასულ წელს არც მეტი არც ნაკლები 10 მილიარდი დოლარი იყო. და პირველი ადგილი, რომელიც Gucci-ს საკუთრება გახდა, მართალია ის ფოლოვერების რაოდენობით Chanel-ს მცირედი ჩამორჩება, თუმცა საძიებო სისტემაში მისი წილი ყველაზე დიდი 22%-ია. როგორც ეკრანზე ჩანს, მისი მიმდევრების რაოდენობა 54 მილიონი ადამიანია, შემოსავლები კი ნამდვილად სოლიდურია, რადგან ეს რიცხვი წელიწადში 8 მილიარდ დოლარს აჭარბებს. მევან, რომელი უფრო საინტერესო არის BMG-სათვის ისეთი რაოდენობის მიმდევრების და ფოლოვერების ყოლა სოციალურ ქსელებში და შემოსავლები, რომელსაც ეს კომპანიები ყოველწლიურად გენერირებენ? ორივე პრინციპში, იმიტომ რომ ერთი მეორეს ნახელს ნამდვილად არ უწლის. ორივე უსურვოთ BMG-ს, რა თქმა უნდა, ჩვენს თავსაც და შესაბამისად ჩვენს მაყურებელს, რომ ასეთი ბრენდი შეიქმნას ჯამში, თუმცა ამისათვის წინ კიდევ ალბათ ბევრი სამუშაოა, მაგრამ ალბათ ამასაც მოვახერხებთ. მადლობა ლევანს, ის კიდევ შემოგვერდება ძალიან საინტერესო მემოხილეობით, ჩვენ კი ბიზნეს სიახლეებით რო გვაქვს საქმიანი დილის ეთერში. საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის შესაძლო თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების პოლიტიკური და ეკონომიკური ასპექტები პრემიერ-მინისტრმა შეერთებული შტატების საქართველოში ჩამოსულ დელეგაციასთან განიხილა. სოციალური მომსახურების სააგენტოს სტატისტიკის მიხედვით კი მარტში სახელმწიფოსგან შემწეობას 451,122 ადამიანი იღებდა, რაც მთლიანი მოსახლეობის 12,1%-ია. მარჯვენა საჭიანი ტაქსები 2021 წლის 1 იანვრამდე იქნება იანვრიდან აიკრძალება ტაქსების საინვესტიციო ჯგუფთან მეორე პრობლემურ საკითხზე შეთანხმება მიღწეულია და შესაბამისად მარჯვენა საჭიანი ტაქსები B კატეგორიაში 2020 წლის ბოლომდე დარჩებიან. 2019 წლის მარტში საარსებო შემწეობის მიმღებთა რაოდენობა 4,982 ადამიანით გაიზარდა. სოციალური მომსახურების სააგენტოს სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, მარტში სახელმწიფოსგან შემწეობას 451,122 ადამიანი იღებდა, რაც მთლიანი მოსახლეობის 12,1%-ია. თებერვალში კი ფულად დახმარებას იღებდა 446,150 ადამიანი. ამავე სტატისტიკის თანახმად, საარსებო შემწეობის მიმღებთა
ყველაზე დიდი რიცხვით თბილისში ფიქსირდება. დედაქალაქში ფულად დახმარება სახელმწიფოსგან 94949 ადამიანი იღებს. მეორე ადგილზე იმერეთია 62990 ბენეფიციარით, ღარიბი მოსახლეობით სამიულში შედის სამეგრელო ზემოსვანეთი და აქ საარსებო შემწეობას 54307 ადამიანზე გასცემს სახელმწიფო. რაც შეეხება სოციალური მომსახურების სააგენტოში რეგისტრირებული მოსახლეობის რაოდენობას, ის 2019 წლის მარტში თებერვალთან შედარებით 6424 ადამიანით არის გაზრდილი. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის კი სტრატეგიული პარტნიორობის ძირითადი მიმართულებები იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და შტატების წარმომადგენლობითი პალატის დემოკრატიული პარტნიორობის კომიტეტის დელეგაციის განხილვის თემა მთავრობის ადმინისტრაციაში გუშინ გამართულ შეხვედრაზე. ამ შეხვედრაზე მხარეებმა ორმხრივი ურთიერთობის მნიშვნელობაზე და საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების მაღალი დონის პოლიტიკურ ურთიერთობებთან ეკონომიკური თანამშრომლობის შესაბამისობაში მოყვანის აუცილებლობაზე ისაუბრეს. განხილული იყო საქართველოსა და შტატებს შორის შესაძლო თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების პოლიტიკური და ეკონომიკური ასპექტები და ამ კუთხით მოლაპარაკებების გაგრძელების მნიშვნელობა, რაც ამერიკულ კომპანიებს ინტერესის ზრდას და ორმხრივი ვაჭრობის ახალისებას შეუწყობს ხელს. ისაუბრეს საქართველოს საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომლითაც საპარლამენტო მმართველობის მოდელზეა ქვეყანა გადასული. ახლა თბილისის მთავრობის ხდომიდან გვაქვს ტრადიციულად ერთდროულად რამდენიმე სიახლე, მათ შორის თბილისის მთავრობის ინფორმაციით დიღმის ჭალების პარკის პროექტირება დასრულებულია და უახლოეს მომავალში ტენდერი პარკის მოწყობის სამშენებლო სამუშაოებზე გამოცხადდება. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით 2019 წლიდან გლდანის ხიდებისა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალი პარკის მშენებლობა დაიწყება. პროექტისათვის კი 11 მილიონ ლარს დახარჯავენ, მისი დასრულება 2 წელიწადშია დაგეგმილი. ამ პროექტის მიხედვით დიღმის ჭალებში მდინარე მტკვრის მარჯვენა სანაპიროსა და ჭალის კუნძულზე საერთო ჯამში დაახლოებით 15 ჰექტარის ფართობის ტერიტორიაზე ახალი თანამედროვე დიზაინის მრავალფუნქციური პარკი მოეწყობა, რომელიც თავისი მასშტაბებიდან გამომდინარე დედაქალაქის ერთ-ერთ მთავარ სარეკრეაციო სივრცის ფუნქციას მიიღებს. ამავე დროს თბილისის განვითარების ფონდი დედაქალაქის მდგრადი ურბანული მობილობის გეგმის შესყიდვაზე აცხადებს ტენდერს. გეგმის ფარგლებში დედაქალაქში სატრანსპორტო მიმართულებით სპეციალური კვლევა ჩატარდება. ტენდერს მუნიციპალური განვითარების ფონდი აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით გამოაცხადებს. უახლოეს მომავალში მუნიციპალური განვითარების ფონდი აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით თბილისის მობილობის მდგრადი ურბანული მობილობის გეგმის შესყიდვაზე ტენდერს გამოაცხადებს. მარტივი ენით რო ვთქვა, რას ნიშნავს ეს? ესე იგი, ჩვენ გვინდა რომ ჩავატაროთ კვლევა და რაიონები, სადაც ტრანსპორტის ნაკლებობა არის და პრობლემას წარმოადგენს, რომ კვლევის შედეგად მივიღოთ სრული სურათი, თუ რისი გაკეთება არის საინტერესო. დიღმის მიმართულებით მიწისა და მეტროს გაკეთების შესაძლებლობაც განიხილება. კახაკალაძემ თქვა, რომ უახლოეს მომავალში აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით მუნიციპალური ფონდი თბილისის მდგრადი ურბანული მობილობის გეგმის შესყიდვაზეც გამოაცხადებს ტენდერს და ის აღნიშნავს, რომ ჩატარდება კვლევა და მერიას ექნება იმ რაიონების სრული სურათი, სადაც ტრანსპორტის ნაკლებობა და პრობლემა. სწორედ ამ კვლევის შედეგად კი გადაწყდება, რომელ რაიონშია შესაძლებელი ტრამვაი ან მეტრო გაკეთდეს. რაც შეეხება სამგორი ლილოს მიმართულებით მიწისა და მეტროს მშენებლობის პროექტის ტენდერში გამარჯვებულის ვინაობას, ის უახლოეს დღეებში უნდა გახდეს ცნობილი. კომპანიამ პროექტი 2019 წლის ბოლომდე უნდა შეიმუშაოს. დიღმის მიმართულებით არის სერიოზული მოსაზრება იმის, რომ არის შესაძლებელი მეტროს, მიწისზედა და მეტროს პროექტის განხორციელება და შესაბამისად კვლევა ჩვენ გვაჩვენებს ყველაფერს თუ როგორ შეიძლება ამ მიმართულებით განვითარდეთ. რამოდენიმე კვირაში უკვე დაიწყება კვლევითი ღონისძიებები და ძალიან მალე გვექნება სრული სურათი თუ რა პროექტები უნდა განხორციელდეს. ტრამვაის მიმართულებითაც შეიძლება ტრამვაის გაკეთება, მეტროს მიმართულებით. თბილისში ელექტროსადენების და სავენტილაციო სისტემის რეაბილიტაციის პროექტი დაიწყება. ამ პროექტისათვის აზიის განვითარების ბანკმა 15 მილიონი დოლარი უკვე გამოყო. ამ ეტაპზე მოსამზადებელი სამუშაოები და პროექტირება მიმდინარეობს. როგორც დედაქალაქის მერიაში აღნიშნავენ, სამუშაოები ივლისიდან დაიწყება და ის 2020 წლის ივნისში დასრულდება. ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ვახორციელებთ. ამისთვის გამოყოფილი არის 15 მილიონი დოლარი.
აზიის განვითარების ბანკის მიერ, რომ მოხდეს ამ სამუშაოების განხორციელება. ესე იგი 450 კილომეტრი ძალოვანი კაბელები იქნება ჩანაცვლებული. ასევე მოხდება 28 საგვირაბე, გამნიავებლის და 32 ახალი ევროპული სტანდარტის ვენტილაციის აგრეგატების დამონტაჟება. ეს მთლიანად მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ძალოვანი კაბელები, სავენტილაციო სისტემა, აგრეგატები ერთხელ და სამუდამოდ იყოს მოწესრიგებული. რაც აშენდა მეტრო, იმის შემდეგ საერთოდ რეაბილიტაცია და განახლება არ ჩატარებულა ამ მიმართულებით. კუსტმისა და მთაწმინდის ტერიტორიაზე საფეხმავლო ბილიკი მოეწყო. ამავდროულად იგეგმება ტყის აღდგენაც. პროექტის განხორციელებაში თბილისის მერიას გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება GIZ დაეხმარება და ორგანიზაციასთან ამ საკითხზე მემორანდუმი უახლოეს დღეებში გაფორმდება. თბილისის მერის მოადგილის მაია ბითაძის განმარტებით პროექტი დედაქალაქის ლანდშაფტის ახალი სივრცეების ათვისების შესაძლებლობას გააჩენს. უკვე დავასრულეთ ტყის ინვენტარიზაცია, გამოიყო 8 ძირითადი სატყეო სექტორი და ამ ინვენტარიზაციამ მოგცა იმის საშუალება, რომ გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტომ GIZ-მა გამოყო გრანტი ამ სატყეო კვლევების საფუძველზე და ძალიან მალე გაფორმდება, რამოდენიმე დღეში გაფორმდება მემორანდუმი და წლის ბოლომდე მოეწყობა დაახლოებით 6 კილომეტრიანი საფეხმავლო ბილიკი, რომელიც კუსტმას დააკავშირებს მთაწმინდასთან და ასევე ამ ბილიკებზე ერთის მხრივ მოეწყობა საკემპინგო ადგილები, დასასვენებელი ადგილები, ასევე ეკოლოგიური განათლებისთვის საჭირო ინფრასტრუქტურა, ასევე გადმოსახედები. მარჯვენა საჭიანი ტაქსები კი 2021 წლის 1 იანვრიდან აიკრძალება. ამასთან დაკავშირებით დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს და თბილისის მერმა თქვა, რომ ტაქსების საინიციატივო ჯგუფთან მეორე პრობლემურ საკითხზეც უკვე მიღწეულია შეთანხმება და მარჯვენა საჭიანი ტაქსები B კატეგორიაში 2020 წლის ბოლომდე დარჩებიან. თბილისის მერის თქმით, საინიციატივო ჯგუფთან შეხვედრები მომავალშიც გაგრძელდება, რადგან მთავრობა სატრანსპორტო პოლიტიკის რეფორმის ფარგლებში კიდევ არაერთი სიახლის დანერგვას აპირებს. სამცხე-ჯავახეთის 6-ვე თვითმმართველობა მუნიციპალური ნარჩენების გადამუშავების 5 წლიანი გეგმა შეიმუშავა. სამხრეთ კარიბჭის ინფორმაციით 2019 წელს მათ ნარჩენების სეპარირების წესი უნდა დანერგონ და 2020 წლიდან განხორციელება დაიწყონ. 2020-დან საქართველოს ნარჩენების გადამუშავების ახალ მოდელზე მთლიანად გადავა, ამიტომ მომავალ წლამდე ყველა მუნიციპალიტეტი უნდა აღეჭუროს ინვენტარით და შესაბამისი ტრანსპორტით. ასევე ამ სიახლის შესახებ თვითმმართველობების წარმომადგენლებმა ინფორმაცია უნდა მიაწოდონ მოსახლეობასაც. ნარჩენების სეპარირება, ანუ დახარისხება კი სახლებიდან დაიწყება. ნაგვის მოსაგროვებლად 4 სხვადასხვა ყუთი გახდება საჭირო, რადგან ქაღალდი, მუყაოს, მინის, პლასმასისა და მეტალის საცალკე განთავსება სავალდებულო ხდება. 4 სხვადასხვა კონტეინერი დაიდგმება ქუჩაში, სეპარირებულ ნარჩენს კი გადამუშავებულ საწარმოში მუნიციპალიტეტის შესაბამისი ნაგავმზიდებით გაიტანს. მაგალითად, ახალციხის მუნიციპალიტეტმა მოსამზადებელი სამუშაოები, რაც სხვადასხვა ქუჩაზე კონტეინერების და მცირე ზომის ურნების დამონტაჟებას გულისხმობს, თებერვლიდან დაიწყო. გეგმის თანახმად მათ ეტაპობრივად უნდა აღმოფხვას სტიქიური ნაგავსაყრელებიც. მოსახლეობასთან უნდა გაიმართოს საინფორმაციო შეხვედრებიც, ჩატარდეს ტრენინგები და ასევე შეიმუშაოს ნარჩენების შეგროვების ოპტიმალური მარშრუტის განრიგი და რუკა, სადაც განთავსდება ეს კონტეინერები. ქუთაისში კი რუსთაველის გამზირის ნაწილი ერთი თვით გადაიკეტება. რუსთაველის გამზირზე მიმდინარე სამუშაოების გამო პრესის სახლის მიმდებარე ტერიტორიიდან გამარჯვების მოედნამდე დროებით შეიზღუდება სატრანსპორტო საშუალებებით გადაადგილება. ქუთაისის მერის ინფორმაციით მოძრაობა შესაძლებელი იქნება ლაღიძის ქუჩის გავლით ბარათაშვილის ქუჩაზე, რომელიც რუსთაველის გამზირის გამარჯვების მოედანთან შეუერთდება. ბარათაშვილის ქუჩის ბოლოდან რუსთაველის მე-9 და ბარათაშვილის მე-7 შესახვევამდე მოძრაობა ორმხრივი იქნება და ქალაქის ცენტრის მიმართულებით გადაადგილება შესაძლებელი ბარათაშვილისა და ამავე ქუჩის მე-7 შესახვევიდან გახდება. ამ პერიმეტრზე მოძრაობა ასევე სამმხრივად იქნება შესაძლებელი და შეზღუდვა დაახლოებით 1 თვის განმავლობაში იმოქმედებს. იმერეთიდან ახლა კახეთში ვინაცვლებ, თუმცა იქამდე ანუკა ჯოხაძე მიმოგზაურა. საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი გურჯაანში იყო ჩასული და საქმიანი ტურის ფარგლებში ყოველთვის ცნობილ კურორტს ახტალას სტუმრობდნენ. მოვიკითხეთ სიახლეები და სიუჟეტიც მოვამზადეთ. რა გეგმები აქვს კურორტს, რომლის სეზონიც 15 მაისს გაიხსნება? ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ვნახოთ.
12 მილიონი ლარი ეს ის თანხაა, რომელიც კურორტ ახტალის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე დაიხარჯება. რა გეგმები აქვს კურორტის ახალ მფლობელ კომპანიას, ამის გასარკვევად საქმიანი დილა უშუალოდ კურორტის ტერიტორიას ესტუმრა. გიდობას კურორტის ტერიტორიაზე ახტალის დირექტორი გიორგი უტიაშვილი გაგვიწევს. კურორტს ახალი მფლობელი კომპანია ჰყავს, რომელმაც ახტალა აუქციონზე 3.760.000 ლარად შეიძინა. უტიაშვილი კონკრეტულ დეტალებზე საუბრისგან თავს იკავებს. თუმცა მაინც გვეყვება იმ გეგმებზე, რომელიც გლობალ ვიქტორი ჯორჯიას საქართველოში არსებულ სამკურნალო ტალახის ერთადერთ კურორტთან დაკავშირებით აქვს. საჯარო რეესტრის მონაცემებით მფლობელი კომპანია 2017 წლის 15 მარტს არის რეგისტრირებული. მისი 100%-ის წილის მესაკუთრედ არაბთა გაერთიანებულ საემიროებში რეგისტრირებული კომპანია გვევლინება. კომპანია არის ეს გლობალ ვიქტორი ჯორჯია, რომელმაც შეიძინა კურორტ ახტალის აქციები, კომუნიკაციები გვაქვს რა თქმა უნდა. პირობა აქვს ასეთი რომ 12 მილიონი ლარი უნდა იქნას დახარჯული 4 წელიწადში. იგეგმება ახალი კორპუსების მშენებლობა, ეს იქნება სანატორიუმის მშენებლობა, სააბაზანო განყოფილების მშენებლობა, ტურისტების მისაღებად კიდევ სასტუმროს მშენებლობა. ჩვენ გვექნება მერე უკვე საშუალება რომ გავაკეთოთ ფართო მასშტაბიანი სარეკლამო სამუშაოები ევროპაში და საერთოდ ყველგან რომ მოვიზიდოთ პაციენტები. ტერიტორიაზე არსებული შენობების დემონტაჟი უკვე დაწყებულია. კურორტის დირექტორის თქმით, ახტალაზე სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება ამ ზაფხულიდან სეზონის მიმდინარეობის პარალელურად დაიწყება. მუშაობას ვაწარმოებთ სეზონურად, ვიწყებთ 15 მაისიდან ნოემბრის შემდეგ მუშაობთ. ამჟამად მიმდინარეობს მოსამზადებელი სარემონტო სამუშაოები, როგორც სანატორიულ კორპუსში, ასევე სააბაზანო განყოფილებაში. 2-3 წელიწადში იქნება უკვე განახლებული ინფრასტრუქტურა. ახლა მიმდინარეობს სამუშაოები, ძველი საძილე კორპუსი იშლება, რის ადგილზედაც უნდა აშენდეს ახალი და ამ ზაფხულიდან უკვე დაიწყება მშენებლობა. ახტალის კურორტთან დაკავშირებით ჩვენთან კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმაც ისაუბრა. მისი თქმით, კურორტს განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. ახალი მფლობელი კომპანიის გეგმები კი ამ ტერიტორიას ტურისტულად გამოაცოცხლებს და კურორტზე უცხოელი ვიზიტორების რაოდენობას გაზრდის. ძალიან კარგია, რომ ეკონომიკის სამინისტროს ქონა გამოტანილი, გაიყიდა, ეს არის ბალნეოლოგიური კურორტი. საბჭოთა პერიოდში ის აქტიურად მუშაობდა. მან უნდა განახორციელოს ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ინვესტიცია. ეს გააჩენს ძალიან ახალ შესაძლებლობებს თვითონ ბალნეოლოგიური კურორტისათვის და რაც თავარია გურჯაანის მუნიციპალიტეტისათვის გამოაცოცხლებს ტურისტულ არეალსაც, იმიტომ რომ იქ ჩამოსული, სამკურნალო ჩამოსული დამსვენებელი აგრეთვე იქნება, რა თქმა უნდა, ტურისტული აქტიური ტურისტიც, იმიტომ რომ გურჯაანიდან გეოგრაფიულად ცენტრია და ყველა საინტერესო ტურისტულ ობიექტთან ექნება წვდომა. იყო დრო კურორტი წელიწადში 5000-მდე პაციენტს იღებდა, საიდანაც 75% უცხოეთის მოქალაქე იყო. წლებთან ერთად შეიცვალა მდგომარეობა, შემცირდა პაციენტების რაოდენობა და ის ამ ეტაპზე 800-დან 900-მდე მერყეობს. ამ შემთხვევაში კი უცხოეთიდან ჩამოსული პაციენტების რაოდენობა მხოლოდ 15%-ია. ამ ეტაპზე ტერიტორიაზე არსებული სანატორიუმის 70 კაცზეა გათვლილი და მათ სხვადასხვა სახის სარელაქსაციო და სამკურნალო პროცედურებს თავაზობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები უნდა წარმოგიდგინოთ, რომლის მიხედვითაც ამიტი კვლავ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთიდან აღმოსავლეთისაკენ გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში იწმევს. მაღალმთაში კი კვლავაც თოვლია მოსალოდნელი, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში წვიმა და 11 გრადუსია ნავარაუდებით, 14 გრადუსამდე გათვება ჰაერი ბათუმში და იწვიმებს ქობულეთსა და ქუთაისში, სადაც 13 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ზუგდიდში. ანაკლიაში 14 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც წვიმაა მოსალოდნელი. ოზურგეთში იწვიმებს და 13 გრადუსი იქნება, ონში მხოლოდ 10 გრადუსია ნავარაუდები, მაქსიმალური ტემპერატურა და იწვიმებს. წვიმის ფონზე გორში 14 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ცხინვალში კი 13 გრადუსი იქნება და აქაც წვიმაა ნავარაუდები. მარნეულსა და რუსთავში
უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 16 და 15 გრადუსია შესაბამისად მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. ახალციხეში 13 გრადუსი იქნება წვიმის ფონზე, ბორჯომში კი წვიმასთან ერთად 14 გრადუსი. ბაკურიანში თოვლჭყაპს ელოდებიან დღეს 18 აპრილს და აქ მაქსიმუმ 7 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალქალაქშიც თოვლჭყაპი იქნება და 8 გრადუსი დაფიქსირდება, სტეფანწმინდაში თოვლჭყაპის ფონზე მხოლოდ 5 გრადუსია მოსალოდნელი. თელავს რაც შეეხება უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 17 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. თბილისში შესაძლოა იყოს მცირე ხანმოკლე წვიმაც. იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსი იქნება. ასე ამინდი გველოდება დღეს 18 აპრილს მთელი საქართველოს მასშტაბით. როგორ იქნება საქმიანი დილა ამის გასაკეთებლად აუცილებლად უნდა გვიყუროთ მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში და სულ რამდენიმე წუთში პირველ სტუმრებს უმასპინძლობთ, თუმცა იქამდე ვნახოთ როგორი არის ტავჯორჯიეს მიერ მოწოდებული თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გაფრენის განრიგი. ზობის მოახლოებასთან ერთად საქართველოში კოლხური ბზის მოჭრის კონტროლი მკაცრდება. ისჯება არა მხოლოდ მოჭრა, არამედ მათი ნაწილების ბუნებრივი გარემოდან ამოღება, გარდა განსაკუთრებული შემთხვევებისა, რომლებსაც კანონი ითვალისწინებს. ბზის ტოტების მოჭრა ამოძირკვან და დაზიანება როგორც ადმინისტრაციული, ისე სისხლის სამართლის წესით დასჯად იქმედება. იმედი მაქვს, რომ გამიზდულად ამ მოქმედებაზე არავინ წავა, მაგრამ იმისათვის, რომ დაცულები ვიყოთ მსგავსი დანაშაულის ჩადენისაგან, ძალიან მარტივ განმარტებებს მოვისმენ და რა თქმა უნდა ვისაუბრებ მნიშვნელობაზე, რომელიც შესაბამისად ამ ბზის გადარჩენას უკავშირდება. ამისათვის კი ვმასპინძლობთ ნათია იორდანიშვილს, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილეს და გიორგი მამადაშვილს, ეროვნული სატყეო სააგენტოს მეტყევე ენტომოლოგს. მოგესალმებით, მადლობა ვერც რომ ხართ ჩვენთან ერთად. ყოველწლიური პრობლემაა და არა მხოლოდ ბზობასთან დაკავშირებული, ამაზე მუდმივად მიდის მუშაობა, მაგრამ მინდა ჯერ ის რეალობა შევაფასოთ, რომელშიც დღეს საქართველო არის. რამდენად პრობლემური არის კოლხური ბზის შესაძლო გადაშენების საფრთხე, სად არის შემორჩენილი და რა მეთოდებით ვცდილობთ, რომ ის არ დადგეს საბოლოო ჯამში განადგურების წინაშე. მოგესალმებით, მადლობა, რომ შემოერთდით ჩვენს კამპანიას. მოჭრი ბზას ყოველთვის ტრადიციულად ბზობის წინ განსაკუთრებულად აქტიური ხდება ხოლმე. ვიცით, რომ გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო 2016 წლიდან პერმანენტულად ახორციელებს ამ კამპანიას და პლუს იმ ღონისძიებებს, რაც თქვენ ჩამოთვალეთ ჩვენი კოლხური ბზის სახეობის შენარჩუნებისათვის და გადარჩენისთვის. ბზა გახლავთ, კოლხური ბზა, ბუქსუს კოლხიკა, გახლავთ ჩვენი ქვეყნის ენდემი, რელიქტი, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი ბიომრავალფეროვნების, კოლხური ტყის ტიპის ერთ-ერთი ძირითადი დომინანტი შემადგენელი ელემენტი და ის თავისი ბუნებრივად გავრცელების არეალის შეზღუდვის გამო ისედაც გახდათ წითელი ნუსხით დაცული სახეობა, ანუ გადაშენების საფრთხის წინაშე მყოფის სტატუსით. აი ამ და რაც თავარია, იგი გახლავთ ძალიან ძვირფასმერქნიანი სახეობა, საკმაოდ ფართოდ გამოიყენებოდა და დიდი იყო მოთხოვნა მის მერქანზეც. ვარაუდობ, რომ თავის დროზე მისი ბუნებრივი არეალის შემცირება გადაჭარბებულმა მოხმარებამაც გამოიწვია, არა მხოლოდ ძალიან ნელმზარდია, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ამ სახეობის მნიშვნელობას ჩვენს ეკოსისტემაში, იმისათვის, რომ ეს სახეობა იყოს ჩვენი ეკოსისტემების შემადგენელი კომპონენტი. აი ამ
ყველაფერს დაერთო თან სამწუხარო ფაქტი 2009 წლიდან ჯერ დაავადება, რომელმაც გამოიწვია პირველი ხმობა, განსაკუთრებით აჭარაში გამოვლენდა პირველად ეს დაავადება და შემდეგ უკვე გავრცელდა სამეგრელო ზემოსვანეთის, გურიის რეგიონებში, სამწუხაროდ 2 წლის წინ გამოჩნდა უკვე რაჭა-ლეჩხუმი ქვემო სვანეთის რეგიონშიც და უკვე გასულ წელს კახეთის რეგიონშიც დაფიქსირდა. თუმცა დაავადებას თან დაერთო კიდევ ერთი მტერი ამ სახეობისთვის, ეს გახლავთ უკვე პეპელა, ბზის ალურა, რომელიც 2014 წელს გამოჩნდა ბზის ბუნებრივ კორომებში, დაფიქსირდა და ეროვნული სატყეო სააგენტო აი ამ წლებიდან ახორციელებს ბზის გადარჩენის ეროვნული რეაგირების გეგმა, ასეთი დოკუმენტი მომზადდა თავის დროზე, სადაც არის გათვალისწინებული როგორც მავნებელთან და დაავადებასთან ბრძოლის ღონისძიებები, ასევე სახეობის საკონსერვაციო ღონისძიებები, გულისხმობ ერთის მხრივ ბიოლოგიური საშუალებით იმ ტერიტორიების დამუშავებას, რომელიც ეროვნული სატყეო სააგენტოს დაქვემდებარებაშია და ბზა ბუნებრივად არის გავრცელებული ტყეში, ასევე ბზის გამრავლებას, კალმით, სპეციალური სანერგის შექმნას, ასეთი სანერგი ჩვენ უკვე გვაქვს სამეგრელო ზემოსვანეთში და ეს ამ სამუშაოებს წლების მიხედვით ვაფართოვებთ. დღეს რა შეგვიძლია ვთქვათ, აი რა პროცენტი გვაქვს არჩენილი კოლხური ბზის იმ ტერიტორიებიდან, სადაც ის იყო გავრცელებული, რამდენად მასშტაბური არის ზიანი, რომელიც ამ დაავადებებმა ბოლო წლებში მიაყენა კოლხურ ბზას. გიორგი ალბათ უფრო დეტალურად ისაუბრებს, რადგან ის არის ჩართული ამაში და თითქმის ყველა ტერიტორია, რომელზეც ჩვენ ღონისძიებას ვახორციელებთ, მისი მონიტორინგის ქვეშ არის. ჩვენს ტერიტორიებზე გულისხმობ ეროვნული სატყეო სააგენტოს ტყის ფონდს, ასეთი ფართობები ბუნებრივად გავრცელებული დაახლოებით 550 ჰექტარია, სწორედ ამ ფართობზე ვახორციელებთ შეწამლის ღონისძიებებს. ერთი შეხედვით ბზა, რომ შევხედოთ, საკმაოდ არასახარბიელოდ გამოიყურება, უმეტესი ნაწილი გამხმარია ვიზუალურად, თუმცა ძალიან საბედნიეროდ ბოლო პერიოდში მით უმეტეს გამოჩნდა, რომ ჩვენმა წვალებამ შედეგი გამოიღო, არა ისეთი სხვათა შორის მაღალი და სწრაფი, როგორი მოლოდინიც მქონდა, თუმცა ამასაც აქვს გარკვეული ობიექტური მიზეზები და გიორგი ისაუბრებს ამაზე, ბიოლოგიურ პრეპარატთან მიმართებაშია დაკავშირებული ეს ყველაფერი და აი ამ ნარგაობამ რეგენერაციის უნარი გამოიჩინა, აი გამხმარი ნარგაობა, რომელიც შორიდან გამხმარი ჩანს, ახლოს რომ მივიდეთ, ამოყრილი ყლორტი და ასევე ძალიან კარგი ბუნებრივი განახლება, ესეც ძალიან კარგი ნიშანია, რომ მცენარემ ბუნებრივი განახლების უნარიც შეინარჩუნა და ამიტომ ეს გვაძლევს იმედს, რომ ჩვენს მიერ ღონისძიებების გაგრძელების შემთხვევაში ეს სახეობა ნამდვილად აქვს შანსი გადარჩენის. გიორგი, როგორ აი ალბათ ეს ძალიან მინიმალური, თქვათ, პროცენტული წილი იქნება იმ ადამიანების, ვისაც სახლში აქვს ან რაღაცა მისთვის ხელმისაწვდომ ადგილას აქვს, მაგრამ რა არის პირველი ნიშნები ავადობის, როდესაც ბზა შეგვიძლია თუნდაც ერთი ძირი გადავარჩინოთ იმისათვის, რომ ეს პრობლემა იყოს რაღაცა ფორმით მოგვარების გზაზე დამდგარი, როგორ ჩნდება ეს დაავადება და როგორ შეიძლება რომ ეს მზრუნველობა იყოს გამოჩენილი თითოეული ჩვენგანის მხრიდან, იმიტომ რომ ეს რეალურად არის ჩვენი საკუთრება, რომელიც ქვეყანას ჭირდება იმ ბიომრავალფეროვნებიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოში არის და დღეს საკმაოდ დიდი პრობლემის წინაშე არის. რამდენ წელში ვარაუდობთ ამასთანავე, რომ შეიძლება და რა მეთოდებით შეიძლება, რომ ეს პრობლემა რაღაც ეტაპამდე მოგვარებული იყოს? მოგესალმებით პირველ რიგში. სოკოვან დაავადებასთან დაკავშირებით უნდა ვახსენოთ, რომ ის ჰაერითაც კი გადავრცელდება ზოგადად ბუნებაში, ამისთვის მას თუნდაც ერთი ტოტის ტრანსპორტირება ჭირდება ერთი რეგიონიდან მეორე რეგიონში. ვიზუალურად ჩვენს ეზოებში, როდესაც გვაქვს ეს კოლხური ბზა, შეგვიძლია შევამჩნიოთ ფოთოლზე მოყვითალო-მოწითალო ლაქები, თითქოს და ქვევიდან ფოთოლი ამოიწვა ცეცხლით. ეს არის ერთ-ერთი მარტივი სიმპტომი, რომ ამოვიცნოთ ის ბზის სიდამწვის გამომწვევის სოკო, რომელმაც როგორც ქალბატონმა ნათიამ ახსენა 2009 წლიდან დააზიანა უკვე როგორც ბზის კორომები, ასევე ჩვენ ეზოში, რაც გვქონდა თქვა დასავლეთ რეგიონში განსაკუთრებით ხელოვნურად დარგული ბზები. რაც შეეხება მავნებელს, მავნებლის შემჩნევაც საკმაოდ მარტივია, რადგან თვითონ ეს ლარვა მატლი მომწვანო ფერის შავი კოპლებით არის დაფარული და განსხვავდება სხვა პეპლის მატლებისაგან. თან ცხადია მარტივი შესამჩნევია, როგორ შესაძლოა როგორ შეიძლება ამას დაუმკლავდეთ ინდივიდუალურად
ადამიანები. მოგახსენებთ, სოკვან დაავადებაზე ძალიან რთული პროცესი იყო დაგვედგინა, რომელი ფუნგიციდი იყო, თქვათ, როგორც ქიმიური, ასე ბაქტერიული, ბიოლოგიური, რომელი იყო მათ შორის ეფექტური, რათა შეგვეჩერებინა მაინც ეს სოკვანი დაავადება. წლების მანძილზე კვლევების შედეგად დადგინდა, რომ გარკვეული პერიოდით უნდა დავასახელო სახეობა, ასე ვთქვათ, ფუნგიციდის. ეს არის სიგნუმი, რომელიც სანამ რეზისტენტულობას გამოიჩენს, მანამდე ეფექტურია ამ სოკოს წინააღმდეგ და არის მეორე პრეპარატი, ახალი და ბიოლოგიური, რომელსაც გვირჩევენ სპეციალისტები, ეს არის ფიტოსპორინი, რომელიც სანამუშ ფართობებზე გამოყენებული იქნა და მიიღეს ძალიან მაღალი ეფექტი. რაც შეეხება თვითონ მავნებელს, მავნებელი პეპლის წინააღმდეგ, ბზისალურას წინააღმდეგ შესაძლოა გამოყენებული იყოს ნებისმიერი ინსექტიციდი, რაც პეპლის მატლის წინააღმდეგ არის გათვალისწინებული, ეს იყიდება ყველგან, ჩამონათვალი არის უამრავი და განსაკუთრებით აგროქიმიკატების მაღაზიებში არის ძალიან დიდი არჩევანი ამ ინსექტიციდებს შორის და ძალიან მარტივია კერძო საკუთრებაში ამ მავნებლის დარეგულირება. ფაქტია მნიშვნელოვანია კერძო საკუთრებაც იყოს გადარჩენილი და ხელი შეუწყოთ მის გამრავლებას. რა თქმა უნდა. ეხლა ალბათ მაყურებელიც გვისმენს, ფიქრობს რომ მაგრამ რა ვქნათ ბზობას და რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ მათ არ აქვთ სახში ჯერ ასეთი ლამაზი ბზა, რომელიც ეხლა ჩვენ სტუდიაში არის აქ. არდა ძალიან ლამაზი და მეგონი ყველასთან სახში იქნება შესაძლებელი რომ მსგავსი ფორმით ბზა გაავახაროთ და რაღაცნაირად ჩვენც შეუწყოთ მის განვითარებას ხელი. როგორ სად უნდა მოვიპოვოთ და როგორ გააკონტროლებთ, იმიტომ რომ კამპანია კარგია, მოწოდებაც კარგია, მაგრამ ვერ ვიქნებით დამოკიდებულები ადამიანების კეთილსინთეზიერებაზე, ხო, რაც არ უნდა კარგი, ვთქვათ, აღქმა გქონდეს მათი კეთილსინთეზიერებისა. რა შეება სამინისტრო, როგორ ხდება გაკონტროლება და რა ალტერნატივას თავაზობთ, გიორგი, ამაზე თქვენ გითხარით. თქვენ პირდაპირ თქვით ის დედააზრი, რაც ამ კამპანიის ძირითადი მოწოდებაა გზავნილი, რომ ბზობის წინ რომ გამოვიყენოთ ქოთანში გამოყვანილი ბზა, არ არის საჭირო ძალიან დიდი ბუჩქი მივიტანოთ ტაძარში, მხოლოდ ერთი ტოტით საკმარისია, რომ მადლი შემოვიდეს ჩვენს ოჯახებში და ძალიან იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მარტივია, არა მხოლოდ ეზოს არსებობის შემთხვევაში ასეთი მცენარი სახლში ყოლა შეუძლია რომ გაამრავლოს, კონდეს და შემდეგ უკვე რადგან ეს მცენარე გასხვლასაც ძალიან კარგად იტანს, პატარა ყლორტი ააჭრას და იმით ბზობის დღესასწაულს იმით შეხვდეს ტაძარში. ამიტომ ჩვენ აი ამ წლების განმავლობაში სწორედ ეს იყო ჩვენი ძირითადი გზავნილები მოსახლეობისადმი, რომ ერთია, რომც არ იყოს დაავადება, რომც არ იყოს ასეთი პრობლემური ის გახლავთ წითელი ნუსხით დაცული სახეობა და მისი ბუნებრივი გარემოდან ამოღება ან მისი ნაწილების ტყეში, ტყის ფონდის ტერიტორიაზე დასჯადი ქმედება. ამისათვის ჩვენი სამსახურები 24 საათიან რეჟიმში განსაკუთრებით წინა სააღდგომო პერიოდში გადადიან ხოლმე, კონტროლი მკაცრდება, სანქციები საკმაოდ მაღალია, გარდა ადმინისტრაციული ჯარიმისა, რომელიც 200-დან 500 ლარამდეა, ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში გარემოზე მიყენებული ზიანის დათვლა ხდება და ეს ზიანი საკმაოდ მნიშვნელოვან თანხას აღწევს, რადგან წითელი ნუსხით დაცული სახეობაა და 1000 ლარს ზემოთ უკვე სისხლის სამართლის პასუხისგებლობაც დგება. შესაბამისად, მოსახლეობას მოუწოდებთ ხოლმე, რომ თავი შეიკავონ ტყის ფონდის ტერიტორიაზე ბუნებრივი გარემოდან ბზის ნაწილების ან ბზის ბუჩქების ამოღებისგან, შეიძინონ მხოლოდ კერძო საკუთრებაში ან სპეციალურად სანერგეებში გამოყვანილი ან ქოთანში, ან ეს ანასხლავი, საბედნიეროდ ძალიან ბევრი კერძო სანერგე გვთავაზობს უკვე ქოთანში გამოყვანილ ბზებს, ხელმისაწვდომია ყველგან, არ არის ისე რომ გაგვიჭირდეს მისი პოვნა ქოთანში და ასევე ერთი მნიშვნელოვანი გარემოება ბზის მოპოვება კერძო საკარმი დამონაკვეთებში ან ასეთ სანერგეებში დასაშვები არასაკვირველია, თუმცა მას სარეალიზაციო პუნქტზეც რომ მივიდეთ და შევამოწმოთ, უნდა ახდეს თან ადგილწარმოშობის ცნობა, რომელსაც თავის მხრივ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები გასცემენ. ეს არის დამადასტურებელი იმისა, რომ ეს ბზა არ არის მოპოვებული ტყის ფონდის ტერიტორიაზე და ამ შემთხვევაში მოსახლეობასაც ვთხოვობ, თუნდაც სარეალიზაციო პუნქტებში მოსთხოვონ გამყიდველებს ასეთი ცნობის წარმოდგენა და თუ ის ვერ წარმოადგენს ასეთ ცნობას, ეს უკვე არის ნიშანი, გონივრული ეჭვი იმისა, რომ ეს არის უკანონოდ მოპოვებული და აქ უკვე ჩვენი გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ერთვება და შესაბამისად გამოავლენს და განახორციელებს შემდგომ რეაგირებას. გვაქვს თუ რა ალტერნატივა კოლხური ბზის საქართველოში? გულისხმობთ სახეობებს? ცხადია, თვითონ ბუნებაშიც ხვდებით ჩვენ რამოდენიმე სახეობას, მათ შორის არის
გამეორდები კოლხური ბზა, ბუქსუს კოლხიკა, ასევე ლიტერატურულად ცნობილი რო არის ჰირკანული ბზაც, ბუქსუს ჰირკანა, თუმცა ბოტანიკოსები ამბობენ, რომ კიდევ არის ერთი სახეობა, რომელიც ბუნებრივად გვხვდება ბუქსუს sempervirensi, ეს არის ჩვეულებრივი, ანუ მარადმწვანე ბზა, თუმცა დაზუსტებით მაინც ვერ ვიტყვით ამ ყველაფერს, რადგან თავის დროზე მე მინდა ვიკითხო, არის თუ არა შესაძლებელი მათ შორის ჯერ ვისაც არ აქვს ასეთი ბზა, ან ვისაც არ აქვს ხელმისაწვდომა, თქვათ, კერძო საკარმიდამო ტერიტორიაზე რომ ასეთი ბზა მოიპოვოს, იქნება ალტერნატივა არსებობს რაღაცა ფორმით იმისათვის, რომ კოლხური ბზა არ განადგურდეს. აქ სავარაუდოდ მათ შეუძლიათ სანერგეებში იყიდონ ნებისმიერი სახეობის ბზა, მათ შორის კოლხური ბზა, რომელიც ხელოვნურად არის გამოყვანილი. ეს არის ერთადერთი ფანტასტიკური გამოსავალი იმისთვის, რომ ქართული სახეობის გამრავლებას შეეწყოს ხელი და საკუთარ ეზოებში დაურგათ არა ეგზოტიკური სახეობის ბზები, არამედ ჩვენებური ქართული ადგილობრივი კოლხური ბზა. რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ მათ ვისაც არ აქვს, თქვათ, ეზოში დარგვის შესაძლებლობა, ასე არაჩვეულებრივი მცენარის ყველა სახში კიდევ უფრო მეცნიერებას მიენიჭებს, ვიდრე რაღაცა ბუჩქებით სიარული აქეთ-იქით. მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ გარდა იმისა, რომ შეიძლება გქონდეთ სურვილი, ან არ გქონდეთ სურვილი, რომ ხელი შეუწყოთ კოლხური ბზის განვითარებას, უბრალოდ ეცადეთ, რომ კანონი არ დაარღვიოთ. კანონი კი ითვალისწინებს ამავე დროს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას რიგ შემთხვევებში და მოკლედ დაიცავით თავისით, რომ არ აღმოჩნდეთ დამნაშავე, ან უბრალოდ გისესებს მიღმა. ნათიო იორდანიშვილს ეროვნული სადღაო სააგენტოს უფროსის მოადგილეს და გიორგი მამადაშვილს ეროვნული სადღაო სააგენტოს მეტყევე ენტომოლოგს მასწავლებლობით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მათ სტუმრობისათვის. ჩვენ რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. მარტში ელექტროენერგიის იმპორტი 23%-ით არის გაზრდილი. ბლექსი არენა კი კონცერტების გამართვისათვის 6,5 მილიონიანი შესყიდვის ნებართვას ითხოვს. საპენსიო სააგენტო იმ კომპანიებსაც დააჯარიმებს, რომლებმაც საკუთარი 2%-იანი საპენსიო შენატანის გადახდა დასაქმებულებს დააკისრეს. ბიზნესი ახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში 2019 წლის 31 მარტის მდგომარეობით საქართველოში მოქმედ 15 კომერციულ ბანკში არსებული დეპოზიტების საერთო მოცულობამ 23 მილიარდ 980 მილიონ 656,098 ლარი შეადგინა. დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ინფორმაციით, აქედან ფიზიკური პირების დეპოზიტები 12 მილიარდ 997 მილიონ 862,595 ლარია. შესაბამისად, ეროვნულ ვალუტაში არის 3 მილიარდზე ოდნავ მეტი, უცხოურ ვალუტაში კი 9 მილიარდ 289 მილიონ ლარის ექვივალენტი უცხოურ ვალუტაში. იურიდიული პირების შემთხვევაში დეპოზიტებზე არის 11 მილიარდზე მეტი ლარის მოცულობის თანხა, ეროვნულ ვალუტაში აქედან დაახლოებით 6 მილიარდამდეა და უცხოურ ვალუტაში ლარის ექვივალენტით 5 მილიარდ 756 მილიონის. ამასთან სააგენტოს ინფორმაციით, საქართველოში მოქმედი დეპოზიტების დაზღვევის სისტემით დაზღვეული დეპოზიტების მოცულობა ჯამში არის მილიარდ 650 მილიონი ლარის მოცულობის, ეროვნულ ვალუტაში კი დაზღვეული არის მილიარდ 2 მილიონ 514,144 ლარის მოცულობის დეპოზიტები და უცხოურ ვალუტის შემთხვევაში 647 მილიონ 629,727 ლარის ექვივალენტი. კომერციული ბანკების მიერ დეპოზიტების დაზღვევის ფონდში მიმდინარე წლის იანვარში გადახდილი რეგულარული სადაზღვევო შენატანების ჯამურმა ოდენობამ 1,319,587 ლარს გადააჭარბა. საპენსიო სააგენტო იმ კომპანიებსაც დააჯარიმებს, რომლებმაც საკუთარი 2%-იანი საპენსიო შენატანის გადახდა დასაქმებულებს დააკისრეს. ამასთან დაკავშირებით საპენსიო სააგენტოს დირექტორმა ლევან სურგულაძემ გააკეთა განცხადება. მისი ინფორმაციით, ჯერჯერობით არავის მიუმართავს, რომ დამსაქმებელმა აიძულა მისი წილი საპენსიო შენატანის გადახდა, ან რამე მსგავს ფაქტს ჰქონდა ადგილი, თუმცა თუ მოქალაქე მიმართავს სააგენტოს, აუცილებლად ექნება შესაბამისი რეაგირება. ცხადია, დიდი კორპორაციები ასე არ იქცევიან და პირიქით ასეთი მაგალითებიც არის, როდესაც დასაქმებულის ნაცვლად დამსაქმებელი იხდის 2%-იან შენატანს, თუმცა თუ მოხდება დარღვევა, კომპანია 500-დან 1000 ლარამდე დაჯარიმდება, ამბობს სურგულაძე.
Flex Arena კონცერტების გამართვისათვის 6.5 მილიონიან შესყიდვაზე ნებართვას ითხოვს საკონცერტო დარბაზის მიერ წარდგენილ დოკუმენტებში არ არის მითითებული თუ რომელი შემსრულებლის ჩამოყვანა ამ თანხით დაგეგმილი ცნობილია მხოლოდ ის რომ ღონისძიებაზე ლეგენდად ქცეული შემსრულებლების ჰონორარი ბიუჯეტს 4.5 მილიონი ლარი ხოლო ტექნიკური და სხვა სახის სამუშაოები 2 მილიონი ლარი დაუჯდება გამარტივებული შესყიდვის დასაბუთებაში მითითებულია ის რომ არტისტები და დიჯეები ტენდერში მონაწილეობის მიღებით დაინტერესებულები არ არიან, ამიტომ მათთან პირდაპირ კონტრაქტები უნდა დაიდოს. კვიპროსისა და საქართველოს დედაქალაქებს შორის პირდაპირ ფრენების ასამოქმედებლად შესაბამისი ინსტიტუციები უმუშაობენ. ამასთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიანს და კვიპროსის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრს შორის შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდა მედიისათვის ცნობილი. როგორც დავით ზალკალიანი ამბობს, ის დარწმუნებულია, რომ აღნიშნული ვიზიტი მნიშვნელოვან წვლილს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებაში შეიტანს. მარტში ელექტროენერგიის იმპორტი 23%-ით გაიზარდა. ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორის მონაცემებით მიმდინარე წლის მარტში 2018 წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ელექტროენერგიის იმპორტმა 208 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. ესკოს ინფორმაციით კი გასულ თვეს საქართველოს იმპორტირებული ენერგიით რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან მარაგდებოდა. მიმდინარე წლის 27 თებერვლიდან დაახლოებით 1 თვის განმავლობაში ოკუპირებული აფხაზეთის რეგიონში ენგურჰესზე წყლის დონის კლების და შესაბამისად არასაკმარისი გენერაციის გამო რუსეთიდან მარაგდებოდა შესაბამისად ოკუპირებული ტერიტორია. საბანკო რეგულაციების ამოქმედებიდან 3 თვის თავზე კი საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ მოკლევადიანი გავლენა ამ რეგულაციიდან გამომდინარე დღეს სფეროზე ამოწურულია. არჩილ გაჩეჩილაძის შეფასებით მომავალში ქვეყნის ეკონომიკა და მოსახლეობა მიიღებს იმ ბენეფიტს, რაც ნაკლებ რისკიანობასთან არის დაკავშირებული. ნებისმიერი ტიპის სხვა მოკლევადიანი გავლენა ფართო ძირითადად არის ამოწურული და აწინ მომავალში იქნება ის ბენეფიტები, რომელსაც ეკონომიკა მიიღებს და ეს ბენეფიტები დიდად იქნება გამოსახული ნაკლებად რისკიანობით. შესაბამისად, კრიზისის შემთხვევაში დარტყმის ამტანიანობა საქართველოს და ჩვენ მოსახლეობას ექნება მეტი და ეს ძალიან დიდი სიკეთეა. რაც შეეხება შეკითხვას, უნდა შეარბილოს თუ არა ეროვნულმა ბანკმა რეგულაციები, არჩილ გაჩეჩილაძე ამბობს, რომ ის ამ თემაში არ ჩაერეოდა. ეროვნული ბანკმა განაცხადა, რომ ის აკვირდება მოვლენების განვითარებას და თვითონ განსაზღვრავს, რამდენად შეიძლება ოდნავ შეარბილოს, ან ოდნავ დაიკავოს იგივე პოზიცია, როგორც დღეს არის. ამ თემაში მე არ ჩავერეოდი. ჯამური პორტფელი იზრდება. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ მაშინ როცა სიტყვა სამხმარებლო სესხების შედარებით ნაკლებიც და არის, ან კლება არის, იპოთეკური სესხები მაინც იზრდება, განსაკუთრებით მაშინ, როცა ჩვენ შეგვიძლია, რომ ლარის საკმაოდ მიზიდველი განაკვეთით სესხების შევთავაზოთ ჩვენ მოსახლეობას იპოთეკური დაფინანსების კუთხით. ეს საკმაოდ პოპულარული პროდუქტია. სულხან გვალია მისპეისის მმართველობა ავთანდილ შავიშვილს გადააბარა. როგორც იცით, მენეჯერი საქართველოს ბანკში აგრძელებს მოღვაწეობას. ფინანსური მიმართულებით ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის პოზიციას სულხან გვალია 1 მაისიდან დაიკავებს. ამ პერიოდიდან ის დატოვებს და შავიშვილი ალდაქს დატოვებს. შესაბამისად, საათის შესყიდვების სამსახურის უფროსი არის. გვალია კი ისპეისის დირექტორი და დამფუძნებელი იქნება 1 მაისამდე. ასევე ის რჩება ინეკო ბანკის, ანუ სომხეთში სამართალყურო საბჭოს წევრად. ამ შემთხვევაში ინტერესთა კონფლიქტი არ იკვეთება. დიდი ხანია სპორტი უკვე აღარ არის მხოლოდ გართობა. იმ თანხებს თუ გავითვალისწინებთ, რომელიც ამ სფეროში ტრიალებს და ამ ყველაფერში კიდევ ერთხელ დავრწმუნდებით ამ თანხების შემხედვარე, შესაბამისად ადეკვატური იქნება გადავხედოთ იმ მონაცემებს, რომელიც ახლა ლევან თაღიაშვილმა უნდა გაგვაცნოს. საქმიან დილაში და საქმიან გარემოში არაერთხელ დავითვალეთ, რამდენს იგებენ და იღებენ კლუბები წარმატებული ასპარეზობისას. არნაკლებია ფინანსური ზარალი, რასაც ისინი ჩემპიონატიდან გამოთიშვის შემთხვევაში იღებენ. ამ ყველაფერზე ლევან თაღიაშვილი უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგწევს. ლევან კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. ჩემპიონთა ლიგის პლეი-ოფი ნელ-ნელა დასკვნით ფაზაში შედის, რადგან მეოთხედ ფინალური შეხვედრები უკვე დასრულდა და გამოვლინდა 4 საუკეთესო გუნდი. წაგებოდა ყველაზე პრესტიჟული საფეხბურთო ჩემპიონატის მიღმა დარჩენა ცხადია ნამდვილად უსიამოვნო განცდა, თუმცა თუ ამ ყველაფერს დიდი ფინანსური ზარალის მოსდევს, სურათი კიდევ უფრო მძიმდება. იტალიური სერიას ამჟამინდელი ლიდერი იუვენტუსი აიაქსთან დამარცხების შემდეგ პლეი-ოფებს გამოეთიშა, თუმცა ეს არ იკმარა და მისი აქციების ფასი თითქმის მეოთხედით, ანუ
24%-ით გაუფასურდა, რაც ყველაზე ცუდი მაჩვენებელია 2001 წლის შემდეგ. ეს თანხა რიცხვებში რომ შევაფასოთ, აღმოჩნდება, რომ ზარალი $450 მილიონ აჭარბებს, მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 1.4 მილიარდ დოლარამდე შემცირდა. განსხვავებული სიტუაცია ამსტერდამელების ბანაკში, კლუბის აქციების ფასი 8.5%-ით გაიზარდა და ამჟამად მისი ღირებულება 351 მილიონი ევროა. აიაქს ბლუმბერგის მიხედვით შანსი ეძლევა მისი ყოველწლიური შემოსავალი მესამედით გაზარდოს, გუნდმა უკვე მიიღო 12 მილიონი ევროს ღირებულების საპრიზო თანხა და თუ მისი წარმატება გაგრძელდა, შესაძლოა კლუბმა დამატებით 19 მილიონი евро მიიღოს. ეს თანხა ცხადი არ მოიცავს ბილეთების და სხვა სახის შემოსავლებს. აქვე გეტყვით, რომ კლუბს 2018 წელს 92 მილიონი ევროს შემოსავლები ჰქონდა, რაც იუვენტუსის მონაგარზე თითქმის 5-ჯერ ნაკლებია. თუ ვისაუბრებთ კლუბის წარმატების ფორმულაზე, გვერდს ვერაულით ახალგაზრდებზე აქცენტს, რამაც ხანგრძლივ პერიოდში ფაქტია შედეგები მოიტანა, რადგან კლუბმა ჯერ მადრიდის რეალი, ახლა კი იუვენტუსი გამოვაგდო ჩემპიონთა ლიგიდან. ეს 9 წლის განმავლობაში პირველი შემთხვევა იქნება, როდესაც ნახევარფინალური დაპირისპირება პორტუგალიელი ვარსკვლავის კრიშტიანო რონალდუს გარეშე ჩაივლის. ბოლოსკენ 2-ოდე სიტყვით გეტყვით საპრიზო ფონდის შესახებ. ჩემპიონთა ლიგის ფინალისტები 15 მილიონ ევროს მიიღებენ, რაც შეეხება გამარჯვებულს, მას დამატებით 4 მილიონი евро შეხვდება წილად. მადლობა ლევანს, ისე მოახერხა, რომ მაინც შეძლო სპორტული თემატიკა შემოიტანა საქმიანი დილის ეთერში, მაგრამ ამ ფორმას კიდე არ აღშავს. საინტერესო იყო. ვიდრე ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, კიდევ ერთი სიუჟეტი მექვს მაყურებლისათვის. ელიტ ელექტრონიკის მაღაზიათა ქსელი მომხმარებელს მორიგ სიახლეს თავაზობს და მარტის დასაწყისში გამოსულ Huawei სმარტფონებს P20 და P20 Lite ქართულ მომხმარებელს უკვე შესთავაზებს. რით არის განსხვავებული ახალი მოდელები წინამორბედისაგან და როგორია საერთაშორისო ბაზრის შეფასება მათთან დაკავშირებით? მარიამ ადამიას სიუჟეტში უნდა ვნახოთ. მარტის დასაწყისში პარიზში გამართულ პრეზენტაციაზე Huawei-მ ორი ახალი სმარტფონი წარადგინა. ესენი არის P20 და P20 Lite, რომელიც მთავარი უპირატესობაც არის ის, რომ ისინი მანქანას კეტავენ, ხსნიან და გოქავენ კიდეც. მათი შეძენა ქართულ მომხმარებლებს დღეს უკვე შეუძლიათ ქართულ ბაზარზე და ელიტ ელექტრონიკის მაღაზიათა ქსელებში. ელიტ ელექტრონიქსი Huawei-თან ოფიციალური პარტნიორობის ხანგრძლივ პერიოდს ითვლის და მუდმივად ცდილობს ბაზარზე არსებული სიახლეები და ინოვაციები პირველმა გააცნოს მომხმარებელს. დანერგოს ბაზარზე და მოგვაწოდოს ეს ყველაფერი განსაკუთრებული პირობებით, რაც გამოსთვის კიდეც. ამჯერად მაღაზია მომხმარებლებს Huawei-ის უახლეს პროდუქციას თავაზობს. P20 და P20 Lite სმარტფონები, რომლებმაც შეცვალეს წესები თავიანთ ინდუსტრიაში და რომელთა ფუნქციები ფაქტობრივად რევოლუციურ ნაბიჯებს უტოლდება. მარტის დასაწყისში Huawei-მ თავისი ახალი ფლაგმანური სმარტფონები წარმოგვიდგინა P20 და P20 Pro. ამ შემთხვევაში წარმოდგენილი გვაქვს P20 უმცროსი მოდელი, რომელიც როგორც ხედავთ ძალიან ისეთი ლამაზი და გარდამავალი ფერებით გამოირჩევა. თავისი წინამორბედი P20-ისგან შედარებით მას ახლა გააჩნია 3 კამერა, რომელსაც ახლა შეუძლია 5 მაგი ზუმი და ასევე ძალიან ისეთი საინტერესო სიახლეა ეკრანში ჩაშენებული თითის ანაბეჭდის სენსორი. არასტანდარტული ფერთა გამა, გაზრდილი ეკრანი, მძლავრი პროცესორი და კამერა. ეს იმ ფუნქციების არასრული ჩამონათვალია, რაც Huawei-ის ახალ სმარტფონებს ახასიათებთ. ეს ყველაფერი ერთად კი მომხმარებლებს განსაკუთრებულ ფლაგმანურ გამოცდილებას პირდება. ხოლო მაღაზიათა ქსელ ელიტ ელექტრონიქსში შეძენის შემთხვევაში Huawei-ის სმარტფონს დამატებით საჩუქრების მოყვება. მომხმარებელი P20-ის შეძენის შემთხვევაში დამატებით საჩუქრად მიიღებს Huawei-ის ბლუთის ყურსაცმენებს. ასევე განსაკუთრებული არის ის, რომ 6 თვის განმავლობაში თუ თქვენით გაგიტყრათ ეკრანი ტელეფონზე, Huawei თავის თავზე აიღებს ამ ხარჯს და უფასოდ შეგიცვლით ეკრანს. ასევე P20 Lite-ის შემთხვევაში თქვენ მიიღებთ დამატებით საჩუქრად Bluetooth დინამიკს. რაც შეეხება P20-ის კამერას, მან უმაღლესი შეფასება დაიმსახურა საერთაშორისო ბაზარზე, რადგან აღჭურვილია 1 ფრონტალური და 3 ძირითადი კამერით და მომხმარებლებს ნათელი ფერადი, მიახლოებული თუ ფართოკუთხოვანი ფოტოების გადაღების საშუალებას აძლევს განათების ნებისმიერ პირობებში.
Huawei და Electronics უკვე თითქმის 5 წელია რაც ოფიციალური პარტნიორები არიან, რაც გულისხმობს იმას, რომ მათი ოფიციალური პროდუქცია არის ჩვენ ქსელში წარმოდგენილი. შესაბამისად, ბაზარზე სიახლეები ნებისმიერი ტიპის ახალი smartphone-ი მათი მხრიდან ჩვენ ქსელში არის წარმოდგენილი. შესაბამისად, ეს ეხება იმ ახალ smartphone-ებს, რომლებიც არის Huawei P30 სერიებიდან, რომელზეც ამ მომენტში ჩვენთან არის განსაკუთრებული სასაჩუქრე შეთავაზებები. მომხმარებლებს ამ შეთავაზებების ფარგლებში შეუძლიათ ისარგებლონ განმარტების განსაკუთრებული პირობებითაც. გარდა ახალი smartphone-ებისა, Electronics-ში მიმდინარე პერიოდში საკმაოდ მიმზიდველი შეთავაზებები მოქმედებს საბანკო პროდუქტებზეც. კერძოდ მათ, ვისაც განმარტებით სურს შეიძინოს ნებისმიერი ნივთი მაღაზიაში, შეძლებენ ისარგებლონ გაძვირების გარეშე ნახტი ანგარიშსწორების ფასად. თბილისის განვითარების ფონდი დედაქალაქის მდგრადი ურბანული მობილობის გეგმის შესყიდვაზე ტენდერს უახლოეს მომავალში გამოაცხადებს. გუშინდელ თბილისის მთავრობის ხდომაზე დედაქალაქის მერის განცხადების მიხედვით ურბანული მობილობის გეგმის ფარგლებში თბილისში სატრანსპორტო მიმართულებით სპეციალური კვლევა ჩატარდება. რა თქმა უნდა, მოიცავს კვლევას ძალიან ბევრ მიმართულებას და რა შედეგებს ველოდებით, მათ შორის ამ დოკუმენტისგან რა მიმართულებებზე იქნება ის აქცენტირებული. თბილისის სატრანსპორტო სამსახურის უფროსი მამუკა მუმლაძე ისაუბრებს უფრო დეტალურად ამასთან დაკავშირებით. მოგესალმებით ბატონო მამუკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ მცირე ინფორმაცია იყო მხოლოდ ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, რომელიც რამდენადაც ჩვენ საუბარშიც გავარკვიე კიდევ უფრო უკეთ, არ ეხება მხოლოდ სატრანსპორტო მიმართულებას. რას მოიცავს დოკუმენტი, რამდენი წლის თქვათ ინფორმაცია შეიძლება წინასწარ მისი დახმარებით დაიგეგმოს და ტენდერი, რომელიც გამოცხადდა, რა პირობებს უნდა აკმაყოფილებს კომპანია, რომელიც მასზე იმუშავებს. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება დაანონსა ქალაქის მერმა, ეს დედაქალაქისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი დოკუმენტის შემუშავება გახდება საშუალება. კონკრეტულად 15 წლიან პერსპექტივაზე იქნება გათვლილი დოკუმენტი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა მიმართულებას, მათ შორის არის სტრატეგიული ტრანსპორტის განვითარება და ინფრასტრუქტურული პროექტები. დღეს დედაქალაქს არ გააჩნია თუნდაც საფეხმავლო მიმართულებით კონკრეტული სტანდარტი, მთლიანად მოხდება დედაქალაქის შესწავლა, მოხდება დაქსელვა თუ საფეხმავლო გადაადგილება და ქსელი როგორი უნდა იყოს, ამ ნაწილში შეიქმნება სტანდარტი, რომელიც დედაქალაქისთვის სახელმძღვანელო დოკუმენტი იქნება. ასევე ტრანსპორტის მიმართულება, ასევე კერძო ტრანსპორტი, დამატებითი გზები, ხიდები, რომელიც 15 წლიან პერსპექტივაზე იქნება გათვლილი, ასევე პარკირების მიმართულება და ასევე ლოჯისტიკა და დისტრიბუცია. ანუ ეს დოკუმენტი იქნება მრავლის მომცველი და მთავარი სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომელიც იქნება დედაქალაქისთვის შექმნილი. უახლოეს მომავალში, როგორც გუშინ დაანონსდა, ტენდერს უნდა დავალოდოთ ამასთან დაკავშირებით. შესაბამისად, საინტერესო იქნება კომპანია, რომელიც ამ ტენდერში მიიღებს მონაწილეობას, ერთგვარად გახდება შემავსებელი, მათ შორის კომპანია სისტრას მიერ გაკეთებული კვლევისა, რომლის შედეგებსაც უახლოეს მომავალში გავიცნობთ, თუ ეს იქნება ამ კვლევის საფუძველზე სხვა დანარჩენი მიმართულების, თქვათ, დაგეგმარება და ამაზე გეგმის შედგენა. რამდენად არიან ერთი და იგივე მიმართულებაზე ეს ორი, თქვათ, სისტრას კვლევა და ეს პროექტი მიკვლევა, ეს არის დღევანდელ რეალობის გასწორება, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს დედაქალაქში სატრანსპორტო ქსელი ფაქტიურად დაშლილი არის, ხდება ამ სქემის ახლიდან აწყობა, რომელიც დღევანდელ რეალობაზე იქნება აწყობილი, ხოლო დღეს არსებულ ინფრასტრუქტურას, რომელიც დღეს არსებულ ინფრასტრუქტურაზე გათვლით იქნება, დღეს არსებულ განაშენიანებაზე და მაცხოვრებლებზე იქნება გათვლილი, ის რასაც სისტრა მოგცემს, ხოლო შემდგომში უბნები როგორ განვითარდება, აი დიდი ღომი ავიღოთ მაგალითად, დღევანდელი საჭიროებით დამაკმაყოფილებელი იქნება, რასაც სისტრა მოგცემს ჩვენ კვლევას, რომ 18 მეტრიანი და 24 მეტრიანი ავტობუსებით იმ დერეფნების შემოთავაზებით, რაც სწრაფ გადაადგილებას გულისხმობთ, მოემსახუროთ და მოსახლეობა დავაკმაყოფილოთ, ხოლო შემდგომში დილომი როგორც ვითარდება ამ განვითარების შესაბამისად, ეს დერეფნები შესაძლებელი იყოს გამოყენებული იყოს მეტროსთვის და სწრაფი მიწისზედა ელექტროტრანსპორტისთვის, ამას უკვე დეტალური კვლევა და ეს გეგმა გვაჩვენებს, რომელიც შემუშავებული იქნება. დაახლოებით 2 წელი იქნება ამისთვის საჭირო, $1,900,000 არის თანხა გამოყოფილი ამისთვის, რომელსაც აზიის განვითარების ფონდის მხარდაჭერით მუნიციპალური განვითარების ფონდი ხელმძღვანელობს. ტექნიკური დავალების შემუშავებაში უშუალოდ ჩვენ ვიყავით მონაწილე, დედაქალაქის მერია, ტრანსპორტის სამსახური, ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახური, მთავარი დოკუმენტი შექმნილია, რასაც ტექნიკური დავალება ჰქვია, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც გამოცდილი არიან ესეთი გეგმების შემუშავებაში, უკვე მონაწილეობენ. პირველად ინტერესთა გამოხატვა ჩატარდა, გამოიკვეთენ კონკრეტული
კომპანიები და უკვე სახელმწიფო ტენდერის გამოცხადების შემდგომ ძალიან სწრაფად გამოვლინდება ის კომპანია, რომელიც თქვენი ამოსავალი წერტილი და მიზანი რა არის? იმიტომ რომ შესაძ გენერალურ გეგმაზე იყო ძალიან ბევრი თქვათ პრეტენზია და დისკუსია, მათ შორის თბილისის მერის ხელმძღვანელობის შემდეგ აღმოჩნდა რომ დავალება და შესრულებული შემდეგ შეფასებისას გაცემული დავალების შინაარსი არ იყო თანხმოთრაში. აი დავალებას რას აძლევთ ამ ტენდერში მონაწილეს, რა გინდათ რომ საბოლოო ჯამში მიიღოს? ეს არის საფეხმავლო თქვათ სისტემის შემუშავება, ეს არის სატრანსპორტო და ინფრასტრუქტურული თემის სრულად აგეგმარება. რა 15 წლიან პერიოდში თქვათ აი რა მიმართულებებით გაქვს თქვენ პრიორიტეტები? აი რას ისურვებთ რომ მეტრო იყოს უფრო მეტი, თქვათ ტროლეიბუსი მუშაობდეს სადმე? აი რას აძლევთ ამოცანას რომ ამ თქვათ ტენდერში გამოჯობნილ კომპანიამ რაზე მორგებულად უნდა შემოგთავაზოთ თქვენ შესაბამისი დოკუმენტი? კარგად ახსენით, თვითონ დედაქალაქის გენერალური გეგმის ერთი დავალება არის, რომ წელიწად ნახევარში წელიწადში შეიმუშაოს დედაქალაქის მთავრობამ ტრანსპორტის განვითარების გენერალური გეგმა, რასაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ და პირველი ჩვენი ამოცანა რაც არის და მიზანი ჩვენ 2 წლის პერიოდში რაც გვაქვს გაწერილი ტრანსპორტ სისტემის მოწესრიგების მიმართულებით ეს არის კერძო ავტომობილების შემცირება და საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება. ჩვენ ამის ირგვლივ ვტრიალებთ, ეს მიმართულება მოიცავს რა თქმა უნდა ქვეითებს პირველ რიგში ველობილიკების განვითარებას, დახსევლას დედაქალაქის მასშტაბით და სტანდარტის შემუშავებას, რომელიც სახელმწიფო დოკუმენტი იქნება დედაქალაქისთვის და სავალდებულო იქნება შესრულება. ჩვენ კონკრეტული უბნების რეაბილიტაციას როდესაც ვახორციელებთ, ხო, ვიშველიებთ საერთაშორისო სტანდარტებს, აი როგორც ჩარტავა კოსტავა მოეწყო, თუმცა ეს არის რეკომენდაციების ნაწილში, მაგრამ შეიქმნება დედაქალაქისთვის დოკუმენტი, რომელიც იქნება სახელმწიფო კანონის ძალის მქონე და სავალდებულო იქნება მისი შესრულება. მათ შორის გაქვთ რეკომენდაცია, რომ აი თქვათ კოსტავაზე რაც გაკეთდა უკვე, აი ამის გარშემო არ გახდეს საჭირო კოსტავას სრულად გადაწყობა, ან თუ თქვათ გარდავალი იქნება, შეიძლება ახლად მოწყობილი ველობილიკებით რაღაცა ფორმით შეიცვალოს ან ადგილი შეიცვალოს. აი ძირითადად და რომელ უბნებს ფიქრობთ, რომ იქნება აუცილებელი და მნიშვნელოვანი, მათ შორის ინფრასტრუქტურული გადაწყობა, ხიდის დამატება, ესტაკადის დამატება, ან სრულად გზისათვის მიმართულების შეცვლა და ასე შემდეგ. რომელ უბნებზე გაქვთ დღეს ყველაზე დიდი პრობლემური თქვათ ჩარტავა კოსტავას ნაწილში ნამდვილად არ იქნება ცვლილება, ვინაიდან პირდაპირ ის უცხოელი ექსპერტები, რომლებიც არიან გამოცდილები ამ მიმართულებით, თავიანთი შეცდომები არ გაგვამეორებინეს განვითარებული ქვეყნები, სადაც დაშვებული იყო ხოლმე შეცდომები, ჩვენ წავედით რადიკალურ ზომებზე და ავტობუსის ზოლები მოვაწყვეთ და შევიწროვდა შედარებით კერძო ავტომობილების მოძრაობის ზოლები. დაგეგმარდა ეს კონკრეტული ქუჩა, რომლის მას მოხდება დანარჩენ ქუჩებზე. შემდეგ ეტაპები არის მაგალითად ვაჟა-ფშაველას ქუჩა, სადაც ასევე ავტობუსის ბიატის გამოყოფილი ზოლი უნდა გაკეთდეს, რასაც დეტალური დამუშავება ჭირდება. ის რომ დღეს ჩვენ ამისთვის ჯგუფი არ ყავს, შესაძლებელია სახელმწიფო ტენდერი გამოაცხადოთ ამ მიმართულებით საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით, რომ დეტალური ანალიზი მივიღოთ. ასევე ჭავჭავაძის ნაწილში ჩვენ უკვე ბაზრის კვლევა გამოცხადებული გვაქვს, თუ რომელი ორგანიზაცია გამოვლინდეს, რომელიც დეტალურ კვლევას გააკეთებს, ალბათ იმ რეაბილიტაციის შემდეგ რაც არის დაგეგმილი, შესაბამისი. ანუ რეაბილიტაციის ფარგლებში, ანუ შეცდომის დაშვების უფლება არ გვაქვს. ეხლა ვინაიდან ვიცით შემდგომში როგორი გეგმა გვექნება განვითარების ნაწილში და ინტეგრირება უნდა მოხდეს შემდეგ ამ გეგმებში. იგივე ის რასაც აკეთებს კონკრეტულ დეტალურ კვლევას, ამის ინტეგრირება უნდა მოხდეს მობილობის გეგმაში მთლიანად. ჩვენ პრობლემური ქუჩები დედაქალაქში ძალიან ბევრი გვაქვს. აი მაგალითად ხიზანიშვილი ვეკუას ქუჩა, სადაც უკვე წინასწარ ვიცით, რომ აქაც ავტობუსის ზოლი უნდა იყოს მოწყობილი და მოეწყობა ავტობუსის ზოლი ევროპის სტანდარტების გათვალისწინებით, ასევე ქვეითად გადასასვლელების არეალები მნიშვნელოვანია და მოწესრიგებელია თუნდაც. შეიძლება ესე საგალთახები რა ვიღოთ, ხა ამ ქუჩების მოწყობას და შედარება გავაკეთოთ, ისეთი მასშტაბური ხარჯი არ იყოს, როგორც არის ხიდის გაკეთება, ან თქვა ესტაკადის მოწყობა, ან ასე შემდეგ. მამაზეც იყო ბევრი დავა, როდესაც ესტაკადა დაემატა საბურთალოს ქუჩაზე დამატებით, რომ ეს არ არის თანამედროვე მსოფლიოში და თანამედროვე რეალობაში გამოსავლის ესტაკადების დამატება.
ფიქრობთ თუ არა რომ იქნება ინფრასტრუქტურული მასშტაბური პროექტები საჭირო თბილისისათვის, იმისათვის რომ ის გადაეწყოს თანამედროვე თქვათ ტემპზე, იმიტომ რომ თუ შევადარებთ თქვათ როდის არის დედაქალაქი ძირითადად დაგეგმარებული, დღეს ბევრად განსხვავებული რეალობა გვაქვს, მათ შორის კარტოზე ახსენეთ, ციცაზე კარტოზე ეს იყო მცირედი იჩარევა და რეალურად კონფლიქტი რამდენიმე გზის შეერთების მოაგვარა, ეს იყო მცირედი, მაგრამ მასშტაბური პროექტები ასევე როგორც არის მაგალითად ვეფხვი და მოყვის რომაც ჯერ პროცესია გენერალურ გეგმას ეს ბუფერები უკვე დარეზერვებული აქვს მტკვარზე, სადაც შეიძლება ხიდები გაკეთდეს. ეს არის დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ამ გეგმის ფარგლებში უნდა იყოს გადაწყვეტილება მიღებული, ისევე როგორც არის მიწისზედა მეტროს გაყვანა. ამის საჭიროება ზუსტად უნდა გამოავლინოს აღნიშნულმა გეგმამ. ამ გეგმასთან ერთად იქნება პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც განახლებადი იქნება სისტემატურად, ამისთვის ჯგუფი გადამზადდება სპეციალური, რომელიც ყველა ახალ პროექტს აშენებული საცხოვრებელი სახლი იქნება, ახალი გზა იქნება, ახალი გზის გაყვანამდე აქ უნდა მოხდეს ბიზნეს ცენტრის თქვათ რა თქმა უნდა ამ გეგმის შესაბამისად უნდა მოხდეს გათვლა და გაწყვეტილების მიღება, რამდენად ეფექტური იქნება, ან მომსახურებული იქნება თუ არა კონკრეტული უბნის განაშენიანება, ან ხიდის გაკეთების სარგებლიანობა რა იქნება, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით დედაქალაქისთვის და ამის შემდგომ იქნება გაწყვეტილება მიღებული გაკეთდეს ხიდი, ესტაკადები თუ რა დედაქალაქში და რას მოაწესრიგებს. თქვენ ამბობთ რომ 2 წელიწადში გვეცოდინება ზუსტად არსებული მდგომარეობით 2 წლის თავზე რა თქვათ საჭიროებები და რეალური შესაძლებლობები აქვს თბილისს და 15 წელიწადში თქვენ თვლით რომ დედაქალაქი სრულად იქნება მოწესრიგებული, რომელიც ეტაპობრივად განაახლებს ამ შესაბამის საჭიროებებს ამ დოკუმენტით? ნახეთ 15 წელზე გაწერილი გეგმა იქნება, ეს გეგმა გულისხმობს კონკრეტული გაუნაშენებელი უბნები არის ხო, სადაც შეიძლება საცხოვრებლები აშენდეს, ან იქ სადაც ახლა საუბარია ხრუშჩოვკების პროექტი რომ შეიცვალოს სხვა პროექტებით. აი ამ ნაწილში მნიშვნელოვანი არის რა ტიპის საცხოვრებლები აშენდება, ბიზნეს ცენტრები აშენდება თუ საცხოვრებელი იქნება. მე მაინტერესებს როდის შეძლებს მოსახლეობა დაინახოს რომ ეს არის ეფექტი, ანუ ის იქნება 15 წელში თუ 5 წელში, 2 წელიწადში 2 წელი ფაქტია რომ საჭირო არის და მნიშვნელოვანი არის ეს დრო, აი საჩვენა გენერალური გეგმის შემუშავების თქვათ დახარჯულმა დრომაც რომ იმისათვის რომ რაღაცა დოკუმენტი მივიღოთ, რომელზეც ბევრი ადამიანი და ბევრი პროფესიონალი შეხვდება რომ ის ნამდვილად არის სახელმწიფო, ამ შემთხვევაში დრო 2 წელი მე მგონი არ არის ბევრი. არის ერთი ეტაპი, რაც ჩვენ დავგეგმეთ წლების მიხედვით კონკრეტულ შედეგებზე რომ გავიდეთ დედაქალაქში და გავალ შედეგებზე გავალ ჩვენ აუცილებლად, მაგრამ ეს რაც არის განვითარების გეგმა, კონკრეტული გეგმა გექნება ბიზნეს სექტორს, თვითონ კონკრეტული ხედვა ექნება დედაქალაქი სად როგორ განვითარდება, რა ტიპის განვითარება შეიძლება იყოს და რის იქნება დედაქალაქი მზად. ანუ 15 წლიან პერსპექტივაში ეს იქნება გაწერილი კონკრეტულად, იქნება ყველა კითხვაზე გაცემული პასუხი, რა შეიძლება აშენდეს, როგორ იქნება ეს განაშენიანება მომსახურებული, იქნება თუ არა მომსახურებული დედაქალაქისთვის, როგორი იქნება. როგორი იქნება ადამიანებზე მორგებული, როგორც ქვეითზე, ასევე საზოგადოების ტრანსპორტის მომსახურებაზე და ჩვენი მთავარი მიზანი რაც არის, რომ იყოს როგორც ევროპული ქვეყანა არის განვითარებული და საზოგადოების ტრანსპორტზე არის აწყობილი მთლიანად, ესე იქნება თბილისი აწყობილი და ამ გეგმის ნაწილი იქნება. ამ გეგმას ვეღარ გადაუხო, იმიტომ რომ ერთიანი დოკუმენტი იქნება შექმნილი, იქნება დადებული ის რაც ზონებიც არის დადებული დღეს შეიძლება რამდენი სართულიანი საცხოვრებელი აშენდეს, ხო? ეს არის მაქსიმალური აღებული, თუმცა იმ მაქსიმალურში რა ტიპის განაშენიანება შეიძლება, საცხოვრებელი შეიძლება იყოს იქ თუ ბიზნეს ცენტრი იყოს აშენებული, ეს უკვე ამ გეგმის ნაწილი იქნება და გეგმის რეკომენდაციის ნაწილი იქნება, რომლის დაცვაც სავალდებულო იქნება და მოგვიწევს დაცვა, იმიტომ რომ თბილისი სხვანაირად იქნება ქაოსში. თქვენ ახსენეთ თქვენვე ის მეტროსთან დაკავშირებული, მიწისზედა მეტროსთან დაკავშირებული გეგმა, რომელიც თბილისის მერიამ რამდენიმე თვით ადრე დაანონსა. ნიშნავს თუ არა, რომ გეგმა, რომელზეც ეკონომიკური დასაბუთების თქვათ შემუშავებას დღეს უკვე მიდის საუბარი, მიდის მუშაობა, გადაიწევს 2 წლის შემდეგ პერსპექტივაში, მხოლოდ თუ ის თარიღები, რომელიც მათ შორის თბილისის მერისგან იყო დასახელებული მასშტაბური პრეზენტაციისას, ძალაში რჩება და უნდა ველოდოთ წლის ბოლოსთვის უკვე კონკრეტულ პასუხს არის თუ არა, თქვათ შესაძლებელი იგივე სამგორის დაანონსდა ეს მნიშვნელოვანი პროექტი არის და ნახეთ ეს მარტო თბილისს არ მოიცავს უბრალოდ რუსთავამდე დამაკავშირებელს ცოტა პერსპექტივაში იყო ეს გადავიდეთ მცხეთაზეც გავდივართ იმიტომ რომ რუსთავს ამაზე გრძელდება მუშაობა თუ ამ დოკუმენტს იქნება მიღებული მუშაობა უკვე კონტრაქტდება კომპანია რომელიც დეტალურ ეკონომიკურ კვლევას ჩაატარებს საჭიროებას დასაბუთება იქნება პირველი ეტაპი ეს არის სამგორი ლილოს მიმართულებით აეროპორტის გავლით და შემდგომი არის რუსთავის დამაკავშირებელი რუსთავშიც თუ ნახავთ საკმაოდ სწრაფი განაშენიანება მიმდინარეობს
და მგზავრის მატება არის და არაკლება რუსთავიდან. შესაბამისად, ამის საჭიროება როგორც დიღომის რომ მიწისზე და ტრანსპორტზე განვიხილავთ, შეიძლება უფრო სწრაფად დაგვეწიოს დროში ჩვენ და როგორც კი ვთქვათ, დასაბუთება და მორჩება სამგორი ლილოს მიმართულება, სწრაფი საჭიროება გახდეს რუსთავი თბილისის მეტროს რომელი კომპანია გააკეთებს ამას შეგვიძლია ვთქვათ? ნუ ეხლა ეს ტენდერის ეტაპი არის და დაველოდოთ. აი ჯერჯერობით არის რუსთავი თბილისი აი ძალიან ერთ-ერთი დიდი მგზავრთნაკადის მომსახურების არეალი არის, სადაც 300 მიკროავტობუსამდე მუშაობს, რომელიც დედაქალაქში შემოდის და მოძრაობს. ეს თავის მხრივ ხო რაღაც პრობლემებს ქმნის და ისაც დედაქალაქში მოწესრიგდება გარეუბნებიდან რაც დაწოლა აქვს დედაქალაქს, რა თქმა უნდა, ამ გეგმის მთავარი ნაწილი იქნება რა მოუხერხოთ გარეუბნებიდან შემომავალ მარშრუტებს და როგორ გადავალაგოთ ეს მომსახურების. ეს და მეკითხეთ ასეთ ბოლო კითხვის ნაწილში, მათ შორის იყო რუსთავის რადგან ახსენეთ, რუსთავის მიკროავტობუსების თბილისის ცენტრში გაჩერების ლოკაციების გადატანაზე საუბრობთ ჩვენ ამ სტუდიაში გასულ ეთერებში. ეს სისტრას კვლევის საბოლოო შედეგების შემდეგ უნდა ველოდოთ ამ გადაწყვეტებს? არა, ეს უფრო შემდეგი პერსპექტივა არის, ვინაიდან საქალაქო ტიპის მომსახურების ნაწილი არის და პირველ ეტაპზე დარჩება ისე, როგორც არის, მოხდება ინტეგრირება იმ მარშრუტებთან, რომელიც დედაქალაქში არის და ეს მცირედი ნაწილი არის 300 ერთეული ვერ შევადარებთ იმ რაოდენობასთან, რაც 1800 ერთეული მიკროავტობუსი მოძრაობს დედაქალაქში, თუმცა ამის გადალაგება მოხდება. ეს კონკრეტულად ჩვენ ოქტომბრის თვეში უნდა ვიცოდეთ, ოქტომბრის თვეში ჩვენ გეგმავთ, რომ სისტრას მოწოდებული შედეგები დავამტკიცოთ მარშრუტები, როგორც ავტობუსების, ისე მიკროავტობუსების ნაწილში და მიკროავტობუსების განახლების კონკრეტული თარიღები ვთქვათ. ანუ 2020 წელს რეალურად ახალი სქემით უნდა შევხვდეთ ამ მიმართულებით. 2020 წელს ახალი სქემით შევხვდებით, 2020 წელს შევხვდებით ახალი კონკრეტული მოკლე ვადით, როდესაც მიკროავტობუსები უნდა განახლდეს. ავტობუსები წელს გვეყოლება განახლებული უკვე ნაკადები შემოსულია დედაქალაქში და მალე ვიხილავთ მარშრუტებს. დიდი მადლობა. მამუკა მომლოდეს თბილისის სატრანსპორტო სამსახურის უფროს მასწავლებლობით საქმიანი დილის ეთერში და კიდევ ერთხელ შემიძლია აღნიშნო, თბილისის მერია არ გვაკლებს მუდმივ სიახლეებს იმისათვის, რომ ჩვენი საინფორმაციო უზრუნველყოფა იყოს დედაქალაქის მოსახლეობისათვის მუდმივად განახლებადი და მრავალფეროვანი არაერთი მიმართულებით. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ მამუკას სტუმრობისათვის და ინფორმაციის გაზიარებისათვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. აგრო სესხის ექსკლუზიური პირობით სარგებლობას ითვალისწინებს მემორანდუმი, რომელიც ფინკა ბანკსა და აგრო სფეროს შორის გაფორმდა. კონკრეტულად რას გულისხმობს ფინკა ბანკის შეთავაზება, ამასთან დაკავშირებით ჯერ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ უკვე პეკა ბაციკაძესთან და ჩვენ სტუმრებთან ერთად ამ თემაზე კიდევ უფრო მეტს მოგიყვებით. ფინკა ბანკი ფერმერებს აგროსესხს შეღავათიანი და მათზე მორგებული პირობებით შესთავაზებს. ამის დასტური კი ფინკა ბანკსა და აგროსფეროს შორის გაფორმებული მემორანდუმია. როგორც მხარეები ამბობენ, ფინკა ბანკის აგროსესხის ექსკლუზიური პირობებით ის ფერმერები ისარგებლებენ, რომლებიც აგროსფეროს მაღაზიათა ქსელში სასოფლო-სამეურნეო ნივთებს შეიძენენ. ჩვენ დიდი ხანია თანამშრომლობთ აგროსფეროსთან, მაგრამ ესეთი ექსკლუზიური ხელშეკრულება გაფორმდა სწორედ დღეს. ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენს მომხმარებლებს, ფინკა ბანკის მომხმარებლებს და ასევე აგროსფეროს მომხმარებლებს შევთავაზოთ უპრეცედენტო პირობებით სესხი. საპროცენტო განაკვეთი იწყება 2%-დან, ეფექტური 2.65%-დან და სესხის აღება საკმაოდ მარტივი არის, ძალიან გამარტივებული არის პირობები და პროცედურები და შესაბამისად ჩვენს მომხმარებლებს შეუძლიათ უკვე ისარგებლონ სწორედ ექსკლუზიური პირობებით. როგორც თქვით, ანუ აგროსფეროსთან ჩვენ თანამშრომლობა გქონდა და ეს ხელშეკრულება იმის საფუძველი არის, რომ კიდევ უფრო მეტად ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით ვიაქტიუროთ ორივე კომპანიამ და საბოლოო ჯამში კიდევ უფრო მეტი და ახალი პროდუქტი შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. კომპანია აგროსფერო ქართულ ბაზარზე 2005 წლიდან ოპერირებს და მომხმარებელს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის სრულ ასორტიმენტს თავაზობს. აგროსესხის ვადად 6-დან 15 თვემდე პერიოდი განისაზღვრა. მისი გაცემისა და დამტკიცების საკომისიო კი 0%-ია. როგორც აგროსფეროს ასორტიმენტის მართვისა და განვითარების დირექტორი მიხეილ გაგუნაშვილი ამბობს, აღნიშნული ინიციატივა, რომელიც გაზაფხულზე ჩაეშვა, ფერმერებისთვის დიდი შეღავათი იქნება, რადგან ეს მათთვის ყველაზე აქტიური სეზონია. გაზაფხული სწორედ ის პერიოდია, როდესაც ფერმერებს ესაჭიროება დაფინანსება, რათა გააფართოვონ ან გააგრძელონ უფრო წარმატებულად მოღვაწეობა აღნიშნულ სფეროში, შესაბამისად ამ დაფინანსებით მათ საშუალება ეძლევათ საკმაოდ მიმზიდველი პირობებით შეიძინონ ჩვენს ქსელში არსებული ყველა ის პროდუქტი, რაც მათი წარმატების მნიშვნელოვანი ფაქტორია. ეს მემორანდუმი და ეს ფაქტი მათ საშუალებას აძლევს მათი შემოდგომა იყოს ძალიან ბარაქიანი. ფინკა ბანკში ამბობენ, რომ ეს ინიციატივა მხოლოდ დასაწყისია. აგროსესხის მიმართ ინტერესი იმდენად მაღალია, რომ ბანკის მენეჯმენტის განმარტებით მსგავსი თანამშრომლობის გაგრძელება მომავალშიც იგეგმება. აგროსესხი 2%-ად ფერმერობაზე დაფიქრება მხოლოდ ამ შეთავაზების გამო ღირს ალბათ, მაგრამ მოდით დეტალებში გავერკვეთ და ამას ჩვენი სტუმრები დაგვეხმარებიან. ირაკლი აბაშიძე, ფინკა ბანკის აკრედიტო მიმართულების ხელმძღვანელი და მიხეილ გაგუნაშვილი, აგროსფეროს ასორტიმენტის მართვის და განვითარების დირექტორი არიან საქმიანი სტუდიაში. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. შეღავათიო, ანუ თვითონ აქცენა მე რომ დაღა შეღავათიო ფაქტიურად უფასო ფულია. ასე რომ გვინდა რომ დეტალებში გაგვარკვიოთ, ვის შეუძლია ამ სესხის სარგებლობა, რა ტიპის 2%-ზე როგორ ჩამოიყვანა ეგ ამიხსენი. ხო, რა პირობებია ამ შემთხვევაში სესხის გარდა თქვათ 2%-ისა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ სესხაბლისთვის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება 2%-ს, ამ დაიწყებდა მართლა ხუმრობდით ხო ამ 2%-ზე. ეს მართლაც ექსკლუზიური პირობები არის და ეს გაკეთდა იმ შეთანხმებით და იმ მემორანდუმით, რაც გაუფორმეთ ჩვენ აგროსფეროსთან. საკმაოდ ბევრი ვიმუშავეთ ამ მიმართულებით ორივე კომპანიამ და შესაბამისად სწორედ ამ მუშაობის შედეგი არის ის პირობები, რა პირობებზეც თქვენ სიუჟეტში ისაუბრეთ. ნამდვილად საპროცენტო განაკვეთები იწყება 2%-დან და ეფექტური საპროცენტო განაკვეთი გამოდის 2.65%-დან. გაცემის საკომისიო ნამდვილად 0 არის და დამტკიცების საკომისიოც ნამდვილად 0 არის. რაც შეეხება თუ როგორ შეიძლება ისარგებლონ ფერმერებმა ამ ესეთი დაბალი და უპრეცედენტო პირობებით, ხო? ნებისმიერ შეუძლია ისარგებლოს ამ აგროსესხით. უბრალოდ აქ არის რომ ეს სესხი, რომელიც გაიცემა, უნდა შეიძინოს ამ სესხით აგროსფეროს მაღაზიებში პროდუქცია, რომელიც მას ჭირდება საშემოდგომო საგაზაფხულო სამუშაოებისთვის. კიდევ ერთხელ ეს გათვლილი არის არა მარტო ჩვენს მომხმარებლებზე, არა მარტო აგროსფეროს მომხმარებლებზე, შეუძლია ყველამ ისარგებლოს ამითი და
შესაბამისად ისარგებლოს ფინკაბანკის სესხი და შემდგომ შეიძინოს პროდუქცია უკვე აგროსფეროს აგროსფეროში რა პროდუქცია შეძენა შეუძლიათ? ანუ რა სამუშაოებში იღებენ ისინი რეალურად დახმარებას ამ თანხით, რომლის თქვა სესხადაღებაც შეუძლიათ. თქვენ გაზაფხული ახსენეთ და ეხლა სწორედ ის პერიოდია, როდესაც ერთგვარი შეწამლითის თუ სხვა მიმართულებით დამუშავებითი პროცესები უნდა წავიდეს სოფლის მეურნეობაში. რა ჯამში რა სამუშაოებზეა შეღავათ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როგორც ვიცით და როგორც აღნიშნეთ, გაზაფხული ყველაზე აქტიური პერიოდია სოფლის მეურნეობაში, ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზა იწყება სოფლის მეურნეობაში. შესაბამისად, ფერმერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფინანსური მხარდაჭერა, რომ მათ შეიძინონ მათთვის საჭირო ყველა ის პროდუქტი და ინვენტარი, რაც მათი წარმატების საწინდარი იქნება. შესაბამისად, აგროსფერო უკვე 14 წელიწადია მოღვაწეობს წარმატებულად ქართულ ბაზარზე. ჩვენ მომხმარებლებს თავაზობთ ისეთ პროდუქტებს, როგორც არის მცენარეთა დაცვის საშუალებები. ეს არის გერმანული კომპანია ბაიერი, კომპანია იარას მინერალური სასუქები, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკა, წარმოადგენთ გერმანულ კომპანია კლას, წვეთოვანი მორწყვის სისტემები, სხვადასხვა კულტურების სათესლი მასალა, პრაქტიკულად ყველა ის საჭირო იარაღი, დანადგარი, აღჭურვილობა თუ პროდუქტი, რომელიც მათი წარმატებისთვის იქნება მნიშვნელოვანი. შესაბამისად, გუშინდელი გაფორმებული მემორანდუმი, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი და ნაყოფიერი შრომის შედეგია, ჩვენს მომხმარებლებს საშუალებას აძლევს ძალიან მოკლე დროში, პრაქტიკულად რამოდენიმე წუთში შეავსონ განაცხადი და რამოდენიმე წუთში მიიღონ პასუხი დაფინანსებაზე. ეს თანხა 10,000 ლარამდე პრაქტიკულად ყოველგვარი გარანტიის და ყოველგვარი ზედმეტი დროის ხარჯვის შედეგად შეიძლება რომ მიიღონ და შესაბამისად მე შეიძინონ ჩვენს მაღაზიათა ქსელში აღნიშნული პროდუქცია. სადაც ჩამოთვლილი მრავალფეროვნება არის და არცაც ასე ვთქვათ, ფერმერს აღარ ჭირდება ყველა სამუშაოსთვის დაწყებული ვთქვათ შესაძლებელი საშუალებებით დამთავრებული ტექნიკით, რომელიც მათ შეიძლება დაჭირდეს ნებისმიერ პროდუქტი შეუძლიათ ერთ სივრცეში შეიძინონ და ამით დაზოგონ თავისი ძვირფასი დრო. თქვენ გაქვთ შეხება მათთან, ვინც უშუალოდ ამ საჭიროების წინაშე დგანან. რამდენად მნიშვნელოვანი არის სასესხო ვთქვათ დახმარება მათთვის და ამ ფორმით დახმარება ხა ცალსახად როცა ნაკლები პროცენტის გადახდა უწევთ და ნაკლებად მეტი თანხა აქვს მე დასახარჯი ეს ცალსახად დადებითი არის, მაგრამ რამდენად უდგათ დღეს სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ადამიანებს საჭიროება რომ სესხით გააკეთონ ყველა ეს პროცედურა, რომელიც ვთქვათ ამ შემთხვევაში ამ მემორანდუმის შეთანხმების შედეგად შეიძლება რომ 2%-ად იყოს აღებული თანხა. სოფლის მეურნეობა, როგორც ვიცით, ძალიან ბევრი რისკებთან არის დაკავშირებული, გარემო ფაქტორები და ასე ძალიან ბევრი რისკია. შესაბამისად, გლეხებს ყოველთვის აქვთ იმის და ფერმერებს იმის საჭიროება, ჰქონდეთ ფინანსური დახმარება, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, ის საკმაოდ იაფი ფული მიიღონ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მათი საქმიანობის გაფართოებაში, გაღრმავებაში და გაფართოებაში. შესაბამისად იმისაც, რომ აწარმოონ დოვლათი, რომელსაც მე ქართულ მომხმარებლებს შესთავაზებენ. ბატონო ერაკლი, თქვენ რომ ვითხრათ თანამშრომლობისას, თქვათ, გასაგებია, რომ ამ შედეგამდე მივედით, მაგრამ როგორ გაჩნდა, ასე ვთქვათ, ეს იდეა ფინკაბანკისთვის მისი მნიშვნელობა და შემდეგ აგროსფეროსთვის. თქვენთვის რატო ეს 2% მომგებიანი? ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ წინა გადაცემებზე ზოგადად გვისაუბრია ფინკაბანკისთვის თუ რა მნიშვნელოვანი არის აგროსფეროს მიმართულების განვითარება. შესაბამისად, ამ მიმართულებით ძალიან ბევრ აქტივობებს ვაკეთებთ და ეს აქტივობაც იგივე აგროსფეროსთან ერთად ეს არ არის მარტო დაბალპროცენტიანი სესხები, ასევე მაგაზეც მინდოდა გვესაუბრეთ ჩვენ, რომ ასევე ამ მომხმარებლებს გვინდა შევთავაზოთ ჩვენ დამატებითი ტრეინინგები, დამატებითი კიდე განვითარება აგროსფეროს აგრომიმართულებით, რომ ის პროდუქცია, რასაც შეიძენენ, ისარგებლებენ ჩვენი სესხით, ხო, უფრო ნაყოფიერად დახარჯონ, ესე ვთქვათ, უფრო ნაყოფიერად იყვნენ უფრო შემოსავლიანები. რა თქმა უნდა, ეს ორივე მხარესთვის, სამივე მხარესთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ბანკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ფერმერისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს აგროსფეროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი შემოსავალი მიიღოს ჩვენმა მომხმარებელმა. თვითონ რაც შეეხება ბანკისთვის, რატო არის მომგებიანი ეს, იმიტომ რომ ამითი გავდივართ ჩვენ კიდე ახალ მომხმარებლებზე, ახალ ფერმერებზე,
რომელთანაც გვინდა ჩვენ გრძელვადიანი ურთიერთობა გქონდეს და გქონდეს იგივე აგრომიმართულებით საკმაოდ გრძელვადიანი ურთიერთობა. შესაბამისად, ბანკისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის და ძალიან მნიშვნელოვან როლს ვანიჭებთ ამ მიმართულებას. დღეს რამდენი არის თქვენს პორტფელში აგროსესხების მოცულობა ამ დროისათვის დაახლოებით რა წელს იკავებს? კი ბატონო, პროცენტულად ჩვენ რო ვთქვა დაახლოებით 60% ჩვენს პორტფელში შეადგენს აგრომიმართულების სესხები და ჩვენი მიზანია რომ ეს მიმართულება კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს და ჩვენ პორტფელში ეს პროცენტი კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. იმ ფონზე თან როცა აგროსესხის აღება ახალი რეგულაციები და სხვა ბევრი თქვათ მიზეზებით არის შედარებით გართულებული და ხელმისაწვდომობის ნაწილში არსებობს ბევრი პრობლემა, ეს 2% კიდევ ცალკე დამატებითი შესაძლებლობაა. ფინკას ბევრი ფილიალი აქვს საქართველოს მასშტაბით და შესაბამისად დაძაბულობ რომ ხელმისაწვდომობა ყველა მსურველი ფერმერისათვის იქნება. თქვენ შემთხვევაში აგროსფეროს შემთხვევაში სად შეიძლება თქვათ თქვენ მთელი საქართველოს მასშტაბით ხართ წარმოდგენილი, ჩემთვის ცნობილი არის, სად შეიძლება რომ ამ მემორანდუმით სარგებელი მიიღოს ფერმერმა, ვის უნდა მიაკითხოს თქვენთან თუ არის შესაძლებელი იგივე ამ სისხლთან ხელმისაწვდომობაზე იყოს გარკვეული შეთანხმება გაფორმებული, ან აუცილებელია თუ არა ჯერ ბანკში მივიდეს ფერმერი და მხოლოდ ამის შემდეგ მიაკითხოს იმ საჭირო პესტიციდები იქნება თუ სხვა ტექნიკა, რომელიც მას საგაზაფხულო სამუშაოებისათვის დაჭირდება. ანუ ეს აგროსესხები როგორც აღნიშნეთ, ხელმისაწვდომია ჩვენი ფერმერებისათვის არა მხოლოდ როგორც საპროცენტო განაკვეთის, არამედ ლოკაციების მიხედვითაც, რადგანაც ჩვენი სერვის ცენტრები წარმოდგენილია საქართველოს მასშტაბით. ფერმერს შეუძლია პირდაპირ მოვიდეს ჩვენს სერვის ცენტრში, შეავსოს განაცხადი რამოდენიმე წუთში, სულ კითხარი შეადგენს 4-5 პუნქტს მოიცავს და რამოდენიმე წუთში ფერმერი იღებს მისთვის სასურველ თანხას. და არ უწევს ჯერ ზედმეტი დროის ხარჯვა ძალიან მალე იღებს თანხას, შემდეგ უმოკლეს დროში შეუძლია შეიძინოს მისთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი ჩვენს მაღაზიათა ქსელში და აგრძელებს მისთვის საყვარელ საქმიანობას ფერმაში. რამდენი ხანი იქნება ეს აქცია, ანუ თუ ეს აქცია პრინციპში ძალიან დიდი ხანი გაგრძელდება, მაგრამ უბრალოდ ეს არის ცოტა სეზონური, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ის პროდუქცია, რაც უნდა შეიძინონ აგროსფეროს მაღაზიებში, ეს არის საგაზაფხულო სამუშაოებისთვის, თუმცა ის ტექნიკა და სხვა სამუშაო ტექნიკა, რაც უკვე ჭირდებათ მომხმარებლებს, ეს შეუძლიათ უკვე გრძელვადიანად ისარგებლონ. აქვე მინდა ერთი ხაზი გავუსვა, როცა დავიწყეთ ჩვენ ამ პროექტზე მუშაობა და უკვე გაშვებული არის ფილიალებში, როგორც ფინკა ბანკის ფილიალებში, ასევე აგროსფეროს ფილიალებში საკმაოდ დიდი გამოხმაურება არის ორივე მიმართულებით. კონცერტში საკმაოდ ბევრი მომხმარებელი რეკავს და ძალიან დიდი დაინტერესება და ძალიან დიდი აქტიურობა არის ამ მიმართულებით. აქვე მინდა ხაზი გაუსვა კიდე, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკება აგროსფეროსთან ერთად, რომ მათ პარტნიორ ორგანიზაციებზეც გავცელდეს, ესე ვთქვათ, ეს ყველაფერი და შესაბამისად ამ მიმართულებითაც რომ გაიზარდოს ეს ლოკაციები და გაიზარდოს მაღაზიების ქსელი, სადაც შეუძლიათ უკვე როგორც აგროსფეროს მომხმარებლებს, ასევე ჩვენს მომხმარებლებს ისარგებლონ ამ უპრეცედენტო პირობებით. უდაოდ უპრეცედენტო, იმიტომ რომ 2%, ну, ეფექტურის გათვალისწინებით 2.65 თუ სწორად მახსოვს და განაყენების 0%-იანი შემთხვევა, მგონი არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ფერმერების. ჭირდება, ну, საუკეთესო პროცენტია იდეაში. დღეს ბაზარზე დაახლოებით რამდენი არის აგროსესხის საშუალო პროცენტი? დაახლოებით რომ ვიჭელოთ, ეს თანხაზე არის დამოკიდებული და ასევე ვადაზე არის დამოკიდებული და ასე შემდგომ. რომ ავიღოთ 15%-დან მერყეობს დაახლოებით 30%-მდე. კიდევ ერთხელ ხაზს ვსვავ თანხაზე, ვადაზე და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი კომბინაციაზე არის დამოკიდებული, მაგრამ ეს პირობები, ანუ ფაქტობრივად ორ კერძო კომპანიას შორის მოხდა მოლაპარაკება, შეთანხმება, ესე ვთქვა და შესაბამისად აი ესეთი აქცია, მაგით ვთქვით, უპრეცედენტო არის, რადგანაც ამ მიმართულებით არ არის ჩართული ზიაფი აგროსესხების პროექტი და ასე შემდგომ. ეს არის უბრალოდ ორი უშუალოდ კერძო კომპანიის მიერ განხორციელებული პროექტი, განხორციელებული მემორანდუმი, რომლის საფუძველზედაც უკვე ვაკრედიტებთ და ვაძლევთ საშუალებას ჩვენს ფერმერებს, რომ ისარგებლონ ნამდვილად ესეთი კარგი პირობებით. რა მე იპოთეკაზეც ხო არ ვთქვი? მუშაობთ მაგ საკითხებზე. მე მგონი ამ ორი რიცხვის შედარება ყველაფერზე მეტყველებს და დანარჩენისათვის უკვე დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლიათ მიაკითხონ შესაბამის ადრესაც. ირაკლი აბაშიძეს ფინკა ბანკის საკრედიტო მიმართულების ხელმძღვანელს და მიხეილ გაგუნაშვილს აგროსფეროს ასორტიმენტის მართვის და განვითარების დირექტორის მასპინძლობთ და მე მგონი ძალიან საინტერესო და საჭირო ინფორმაცია იყო ამ სეზონისათვის განსაკუთრებით ფერმერებისათვის საქმიანი დილის ეთერში ახლა ჩვენი სტუმრებისგან თქვენთვის გაზიარებული. მადლობა მათ იმისათვის რომ იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით.
თბილისი ბანკისგან სიახლეები და ინოვაციებში პირობობა აღარ გვიკვირს და მაინც საინტერესო ამბავია ალბათ ისიც, რომ თბილისის თანამედროვე და მოქნილი სისტემის ეჯაილის დანერგვა დაიწყო. რა არის ეჯაილი? ეს არის მუშაობის ახლებური მეთოდი, რომელიც პროცესების გამარტივებას, ბიუროკრატიის შემცირებას და ეფექტურობის გაზრდას გულისხმობს. მარტო თბილისში კი არა, კიდევ ბევრგან არის საჭირო ეჯაილზე გადაწყობა ვატყობ და თუ ჯერ არ მეთანხმებით, ეს ალბათ იმის გამო, რომ საკმარისად გასაგებად ყველაფერი ჯერ ვერ მოგიყავით. ამიტომაც, მოდით თათია ჩაფიჩაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ უკვე თუ კიდევ დარჩა კითხვები და იმედია რომ ასეც იქნება, მათზე პასუხებს სტუმრებისგან მოვისმენთ. თბილისის მსოფლიოს წამყვან ორგანიზაციებში ადაპტირებული მუშაობის თანამედროვე სისტემის ეჯაილის დანერგვა დაიწყო. პროგრამა ერთი მხრივ თანამშრომლების პროფესიულ ზრდას, ხოლო მეორე მხრივ საუკეთესო შედეგების მიღწევას უზრუნველყოფს. ეჯაილის მუშაობის პრინციპი ერთი პროექტის ირგვლივ სხვადასხვა კომპეტენციის თანამშრომლების გაერთიანებას, ამოცანაზე ფოკუსირებას და მეტ დამოუკიდებლობას გულისხმობს. ტრადიციული დირექტორების განყოფილებებისა და დეპარტამენტების ნაცვლად შეიქმნა ლიგები, გუნდები, ლეგიონები და ცოდნის ცენტრები. ხალხისთვის უნდა გაგვეგებინებია რა არის თვითონ ეს ეჯაილი სტრუქტურა, რას გულისხმობს თავის-თავში და როგორ უნდა ვიმუშაოთ მომავალში და მეორე იყო უშუალოდ ის, რომ ხალხს თვითონ როგორი ფუნქცია ექნება და რა ტიპის სამუშაოების შესრულება მოუწევთ უკვე ახალი რეალობიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ეჯაილი თავის-თავში გულისხმობს იმას, რომ აღარ არსებობს თანამდებობები და ადამიანები ორგანიზაციაში გადანაწილებულები არიან მათი კომპეტენციის მიხედვით. თვითონ წვიტავენ ყოველდღიურ პროცესში რა არის მნიშვნელოვანი, რას უნდა გავაკეთონ პრიორიტიზაცია, რა უნდა გადადონ, რა ვადაში უნდა შესრულდეს ეს სამუშაო და ასე შემდეგ. ეჯაილ ორგანიზაციის ყველაზე დიდი სტრუქტურული ერთეულები ლიგები არიან, რომლებიც ბიზნეს მიმართულებებს განსაზღვრავენ. თავის მხრივ ლიგები იყოფიან გუნდებად, რომელიც ერთი მიზნის მისაღწევად იქმნება. სწორედ გუნდები ერთიანი ძალისხმევით ქმნიან იმ ბიზნეს ღირებულებას, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ორგანიზაციის სტრატეგიული მიზნების მიღწევას. ამ გადანაწილებაში ერთი კომპეტენციის სპეციალისტების ჯგუფს წარმოადგენს ლეგიონი, რომელიც კონკრეტული კომპეტენციის შექმნასა და სტანდარტიზაციაზეა პასუხისმგებელი. ლიგებისგან დამოუკიდებლად არსებობენ ცოდნის ცენტრები. მათი მთავარი ამოცანა კი ეჯაილ ორგანიზაციის მხარდაჭერაა კონკრეტული ექსპერტული ცოდნითა და გამოცდილებით. ტრანსფორმაციის რაღაც ეტაპზე ძალიან საინტერესო პროცესი ჰქონდა ამ ეჯაილ სტრუქტურის დაკომპლექტებისთვის. ფაქტიურად დაახლოებით 500-მდე თანამშრომელი იღებდა მონაწილეობას ამ ტრანსფორმაციაში და ამ თანამშრომლებს მიუხედავად იმისა, ადრე რა პოზიციაზე და როლზე მუშაობდნენ, მივეცით საშუალება, რომ დაეფიქსირებინათ თავიანთი სურვილი და გადასულიყვნენ ამ ახალ პოზიციაზე სხვადასხვა ლიგებში, სხვადასხვა გუნდებში. ეს ძალიან საინტერესო პროცესი იყო თანამშრომლების მხრიდანაც. ფაქტიურად 30%-მა შეიცვალა თავისი ძველი პროფესია და პოზიცია და გადავიდნენ ახალ გუნდებში. ეჯაილ პროგრამით მუშაობენ ისეთი კომპანიები, როგორიცაა Amazon, Google და Netflix. მათ რიცხვს თბილისი მარტის ბოლოდან შეუერთდა. ბაზარი ძალიან დინამიური არის, ორგანიზაცია ძალიან სწრაფად იცვლება და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის, რომ ორგანიზაციას ჰქონდეს უნარი, რომ სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილება, იყოს მაქსიმალურად მოქნილი და ამ გამოწვევებს ეფექტურად უპასუხოს. ზუსტად ამისთვის არის ეს ეჯაილ მეთოდოლოგია მომართული. ეჯაილ სტრუქტურით მუშაობა თბილისის 500-მდე თანამშრომელმა უკვე დაიწყო. ეტაპობრივი ტრანსფორმაცია მთელს კომპანიაში მოხდება. სოფლიოს წამყვან ორგანიზაციებში მუშაობის თანამედროვე სისტემის შესახებ ვრცლად ჩვენი სტუმრები საუბრობენ. თორნიკე გოგიჩაიშვილი, თიბისის ბანკის ოპერაციების მართვის დირექტორი და ინგა ყელაურაძე, თიბისის ბანკის ეჯაილ ტრანსფორმაციის ხელმძღვანელი არიან საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. დასაწყისში, რა ვიცი, იდეაზე მინდა კითხოთ, ჯერ საიდან გაჩნდა ამ ეჯაილის მიმართ ინტერესი თიბისში და შემდეგ უკვე უფრო დეტალურად გავშალოთ, სიუჟეტში არ მოხვდა. კეთილი, პირობებში მადლობა დიდი სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სახელი დამაინტრიგებელი იყო, რომ განმარტება საოცრად და მაჯორის სტუდიაში. კი, რა თქმა უნდა. მოკლედ ვფიქრობთ, რომ ზოგადად პროგრესის სურვილი და განვითარება ადამიანის ბუნებაში დევს და მათ შორის ინსტიტუტების, იმიტომ რომ ადამიანებისგან შემდგარი ორგანიზაცია, ყველა კომპანია და
როდესაც კომპანია ვითარდება, ისეთი კომპანია როგორც თიბისია, ბუნებრივად გება ხოლმე რაღაც ახალ ეტაპზე გადასვლის საჭიროება. ხო, თიბისი ლიდერია საქართველოს ბაზარზე, ამბიცია აქვს, რომ ქვეყნის ფარგლებთაც გავიდეს, სხვადასხვა მონათესავე ინდუსტრიებში თავისი სიტყვა თქვას, არ არის პრინციპში საიდუმლო, რომ უკვე ეკოსისტემით სივრცული ბიზნესების მიმართულებითაც იჩენს აქტივობას და ამ ყველაფრის მისაღწევად იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ მოდი რატო არ ვცადოთ ახლებურად მეშვეობების პრინციპი, რაც ფაქტიურად საქმის კეთების ახალებული ფილოსოფია. ეს ეჯაილი არ არის თვითმიზანი, რომ რაღაცას ეს ფილოსოფია სიუჟეტში კი სადეთ რა გვეხსნა, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ მოდი ამაზე უკვე ინგა მისაუბროს, რას წარმოადგენს თავად ეჯაილი, რა არის ეს სიახლე. პირველ რიგში, ყველა პირველ რიგში, რასაც ხალხს უსვამთ ხოლმე, ეს არის აზროვნების და მიდგომის ცვლილება, საქმისადმი, მეტი დელეგირება იმ ადამიანებზე, ვინც უშუალოდ არის ჩართული სამუშაო პროცესში, მეტი ავტონომია მათთვის და სრული პასუხისმგებლობის შექმნა ერთი მიზნის გარშემო, ანუ არა ის, რომ რაღაცა კონკრეტული ზევიდან მოსული მიზნები და დავალებები შეასრულონ გუნდებმა, არამედ თვითონ მიხვდნენ რა არის საჭირო იმისთვის, რომ მიზნამდე მივიდნენ, თვითონ გადაწყვიტონ რა არის, როგორ უნდა იარონ ამ გზაზე და ყველა პირობა ქონდა შექმნილი იმისთვის, რომ ეს მიზანი მიღწეული იქნას. იმ ფონზე, რომ საბანკო სისტემა არის მეტად სკრუპულოზურად ყველა დეტალზე პასუხისმგებელი, ყველა დეტალი არის რაღაცა ფორმით შესათანხმებელი, არსებობს ჩარჩოები რეგულატორის მხრიდან ზოგადად ფინანსურ ნაწილში. აი ამ შემთხვევაში ბანკისთვის მით უმეტეს რა ცვლილება შეიძლება მოახდინოს ეჯაილმა. იცით რა არის? ეჯაილი სხვადასხვანაირად არის ხოლმე აღქმული ზოგადად და ნუ პირველ რიგში ჩვენს ხალხს უსვათ, რომ ეჯაილი არ არის ქაოსი და არ ნიშნავს იმას, რომ ვისაც რა უნდა ის აკეთოს. რა თქმა უნდა, ეს არის კარგად სტრუქტურირებული, ეფექტური პროცესები პირველ რიგში, შესაბამისი პასუხისმგებლობებით და რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს და არ გამორიცხავს იმ რისკების მართვას, იმ რეგულაციების მართვას, რაც ზოგადად ფინანსურ ინსტიტუტებს და ბანკებს აკისრიათ პირველ რიგში და ეს უბრალოდ არის კარგად ორგანიზებული, ნაკლები სტრუქტურა, ნაკლები ბიუროკრატია და დელეგირება, სტანდარტების შექმნა. პირველ რიგში ეჯაილი გულისხმობს იმას, რომ სტანდარტებით კარგად იყოს გაწერილი რა შეგვიძლია და ზედმეტი კითხვა-პასუხში არ შევიდეთ და ზედმეტი იტერაციები არ დაგჭირდეს იმისთვის, რომ რაღაცა მიზნამდე მივიდეთ. თორე რა თქმა უნდა, ეს არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს იმას, რომ რისკები არ იმართება. რისკი მათ შორის იმის, რომ გუნდური მუშაობა შეიძლება იყოს ჩანაცვლებული ამით. და შემდეგ მინდა რომ უკვე როგორც მომხმარებლები რას იგრძნობენ ეჯაილის თქვა სრული დანერგვის შემთხვევაში მათზე როგორ აისახება, მაგრამ ჯერ იქამდე შიგნით მუშაობისას რამე რისკი არსებობს ამ მუშაობის პრინციპში, რომ დღეს როგორც თქვა გუნდური მუშაობის თქვა მაგალითები აქვს დარწმუნებული ვარ ყველა ორგანიზაციას თქვენ შემთხვევაში შედეგი უკვე არის და სხვაგვარად ვერ იქნებოდა ეს რისკი ეჯაილი პირველ რიგში თვითონ სტრუქტურასაც რო შევხედოთ, ხო რა ის სიუჟეტში იყო გადმოცემული კარგად რისგან შედგება ზოგადად სტრუქტურა. პირველ რიგში ეს არის გუნდების ერთობლიობა და სხვადასხვა კომპეტენციის და სხვადასხვა პროფესიის ადამიანის გაერთიანება ერთი მიზნის გარშემო და პირველ რიგში გუნდურ მუშაობას გულისხმობს ეს და გუნდების ეფექტურობას და გუნდების ჩამოყალიბებას. ამიტომ მან რისკი რომ გუნდურ მუშაობას რამე საფრთხე შეექმნას, პირიქით ჩვენ გონია რომ ამ მიმართულებით დამდგომით ვაძლიერებთ. ინდივიდუალურს რაც შეეხება ეს გამჭირვალობა და ეს დელეგირება და ამ ხალხს და მეტი დამოუკიდებლობის და თავისუფლების მინიჭება პირიქით გონია კი არა და დარწმუნებული ვართ, რომ ლიდერების აღმოჩენას და ლიდერების წამოწევას უწყობს პირველ რიგში ხელს, რომ ყველა ქვედა დონეზეც გამოჩნდეს ის ადამიანები, გამოჩნდნენ ის ადამიანები, ვინც რეალურად ქმნიან საქმეს და ვისაც შესაბამისი ღირებულება მოაქვს კომპანიებისთვის. ეხლა იერარქიულ სტრუქტურებში და ძველ ტრადიციულ სტრუქტურებში ეს მეტნაკლებად ჩაკარგულია ხოლმე და ძალიან რთულია ამის დანახვა და იდენტიფიცირება და ეჯაილ მოწყობა, ეჯაილ სტრუქტურები პირიქით ამას ხელს უწყობს, ეს ავითარებს გუნდურ მიდგომას და გუნდურ მუშაობას. ბუნებრივია, რომ ზოგადად ეს კულტურული ცვლილება რადგან არის პირველ რიგში ყველასთვის მისაღები ფორმატი არ არის ეს და ჩვენც რა თქმა უნდა ამ რისკებს ვაფასებთ, რომ შეიძლება ვიღაცას ინდივიდუალური განვითარება და არაგუნდური ბევრად წინ კონდეს წამოწეული და ესეთი ადამიანებისთვის უფრო რთული არის ესეთ სტრუქტურაში მუშაობა, ვისაც გუნდურობის პრინციპის გათავისება ნაკლებად შეუძლია, მაგრამ ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ გუნდში ისეთი ადამიანები არიან, ვინც პირიქით ამ გუნდური მუშაობისთვის არიან მოწოდებული. ეს წარმოება ყოველთვის კარგი მაგალითია სხვა დანარჩენებისთვის. ახლა რა
ეტაპზეა ვთქვათ ეს სისტემის განვითარება, რა დრო დაჭირდება ისეს ვთქვათ რა ეტაპებია ზოგადად ახლა ეჯაილის განვითარების ორგანიზაციაში? კეთილი, პრინციპში ეჯაილი შემოგვიდგა დავნერგეთ დიდ ნაწილში ორგანიზაციის, რომელიც გულისხმობს ბიზნესის, ძირითადი ბიზნესის და IT-ის თანამშრომლობას. ვფიქრობთ, რომ სადღაც შემოდგომაზე დანარჩენი ნაწილები ჩართოთ ჩვენი ორგანიზაციის. ფაქტიურად ფუნქციურად სრულად არის გაშვებული ახლა ეჯაილი და თქვენ გითხოვს რომ დაუბრუნდეთ თუ როგორ იგრძნობენ მოხმარებლები. მრავალმხრივად არის შეიძლება ეს წარმოჩინდეს. პირველ რიგში რომ ჩვენ უფრო ჩქარები და სწრაფები ვიქნებით ბაზარზე და უფრო სწრაფად შევძლებთ იმ ინოვაციების და სიახლეების დანერგვას და მოხმარებლებამდე მიტანას. მეორეს მხრივ ვფიქრობთ, რომ ტიბის ისედაც ერთ-ერთი სასურველი დამსაქმებელი იყო ბაზარზე და ამ უკვე ახლებური ფილოსოფიაზე, ბიზნესის კეთების ფილოსოფიაზე გადასვლით ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო ბევრად საინტერესო დამსაქმებელი ხდება, იმიტომ რომ დღეს თანამედროვე ეპოქაში, როდესაც ტექნოლოგიები ესე ვითარდება და ადამიანები, განსაკუთრებით მილენიალები, რომლებიც თავისუფლების ხარისხს ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ, მათთვის ხშირ შემთხვევაში ბანკში მუშაობა ესე სტრუქტურიზებულ ორგანიზაციებში შეიძლება მოსაწყენი იყოს და ეჯაილი ვფიქრობთ, რომ აძლევს ყველა ინდივიდს იმის შესაძლებლობას, რომ ჯერ ერთი რომ მაქსიმალურად რეალიზებული იყოს, მაქსიმალურად ზრდაზე იყოს ორიენტირებული და სამუშაო მათთვის არ იყოს რაღაცა თვირთი, არამედ ადგილი, სადაც მივლენ, გავითარდებიან და სიამოვნებას მიიღებენ ამ ყველაფერს. თანამშრომლობასთან უფრო მეტი მარგი ქმედების კოეფიციენტი აქვს. რასაკვირველია, კიდე მაგაზეც ვიდა რომ ხაზი გაუსვა, რომ მოკლედ ეჯაილი ყველასთვის არ არის, რას რა იგულისხმება მაგაში, სანამ ამ თამამ ნაბიჯს გადადგავ და საკმაოდ თავი ნაბიჯია, იმიტომ რომ როგორც თქვენ თქვით, ბანკი, ფინანსური ინსტიტუტი, მრავალი რისკები, რეგულაციები, ხო, უნდა გაიზომოს მზაობა, ეგრეთ წოდებული ეჯაილ მათ შორის იყო მოწიფულობა, თუ რამდენად არის კომპანია მზად იმისთვის, რომ ეგ ტრანსფორმაცია განახორციელოს. ტრანსფორმაცია ყოველთვის იწყება თავიდან, თუ არ არის ელაინმენტი, ანუ შესაბამისობაში მოყვანილი მენეჯმენტის ზაობა რომ დაიწყოს ეს ტრანსფორმაცია, აუცილებლად ალბათ ვერ იქნება ეს ტრანსფორმაცია წარმატებული და მოკლედ ამ ზაობას სანამ ამ ნაბიჯს გადავდგავდით, ჩვენ გავზომეთ, მრავალი წელი ვფიქრობდით ეს ეჯაილი თან თლათახალიც არ არის 3 წლის წინ IT-ში დავიწყეთ მსგავსი მეთოდის დანერგვა და დღეს უკვე დადგა ის მომენტი, ვფიქრობთ, რომ მზად ვიყავით და ეს ნაბიჯი ხოლმე ამის შემდეგ გადავიდა. უკვე ჩვენ ვფიქრობდით, რომ აღარ იყო საკმარისი იმ ამბიციური შედეგების მისაღწევად, მიზნების მისაღწევად, რა ტიბისის და როგორ იყო შედეგები ამ 3 წლის? ძალიან პოზიტიური შედეგები გქონდა, იმიტომ რომ დავიწყეთ დაახლოებით 3 წლის წინ, როგორც თორნიკემ თქვა, ეს იყო ძირითადად პროექტების მიმართულებით და IT განვითარების მიმართულებით. Scaled Agile framework-ი არის ესეთი, რომელიც დავნერგეთ და ძალიან წარმატებულ და მზარდ შედეგებს გვაძლევდა და ხვდებოდით, რომ რაღაც აკლდა. ანუ ბიზნესის ჩართულობა აქაც თავისთავად თავიდანვე იყო, თუმცა არა იმ დოზით და არა იმ მოწყობით და არა იმ დელეგირებით, როგორც ახლა ამ სრულმა Agile ტრანსფორმაციამ მოგვცა და შედეგებიდან გამომდინარე, რადგან ეს პოზიტიური იყო, თქვათ იგივე ჩვენი ეფექტურობა, აქ მედითუნარიანობა და სწრაფად ბაზარზე რაღაც ახალი ფუნქციონალების გამოშვება, შესაბამისად ვიფიქრეთ, რომ მზაობა იმისა, რომ ეს უფრო გაფართოებულიყო და უფრო ფართო მასშტაბი მიიღო მთლიანად ორგანიზაციის სახით, უკვე დროული იყო და საჭირო იყო და აუცილებელი. როდის რაღაც ახალი ხდება, თქვათ თუნდაც ორგანიზაციის შიგნით, გარდა იმისა, რომ რას შეიძენენ ადამიანები ამ სიახლით, ხშირად უფრო ფიქრობენ ხოლმე, რომ რა შეიძლება დაკარგონ. აი რა შეიძლება დაკარგონ ადამიანები. თუ არაფერი არ შეიძლება დაკარგონ. კარგი კითხვა რა, მე შევეცდები გავცე ამ კითხვის პასუხი. პრინციპში როგორც თავიდან ითქვა რა, იმდამაც ახსენა, რომ ეს ცვლილება მეტწილად არის უფრო ასე ვთქვათ მენტალური ცვლილება, თუ როგორ უდგები შენ საქმიან გარემოში, როგორ ინტერპრეტირებას აკეთებ ადამიანთან ურთიერთობის დროს ამა თუ იმ საკითხებს. მოკლედ არის ის, რომ ეჯაილურად მუშაობის დროს ადამიანები როგორც წესი ბევრად უფრო მეც იძენენ, ბევრად უფრო ვითარდებიან და ბევრად უფრო რეალიზებულები ხდებიან. იმ ადამიანებისთვის, რომლებიცაც პოზიცია, ეგრეთ წოდებული პაგონები, რეგალია პაგონები ხარ იმას არის უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე თვითრეალიზებულობა და ასე ვთქვათ კაბინეტში ოთახში ჯდომა, მათთვის ეჯაილ ტრანსფორმაცია არ არის. მათთვის შეიძლება ვთქვათ, რომ რასაკარგი, ანუ ადამიანები, ყველა ადამიანები ზოგი ისე უყურებს, ზოგი ასე უყურებს, ამიტომაც ვთქვი, რომ უფრო თანამედროვე და თანამედროვე მსოფლმხედველობის მუშაობის პრინციპია ეჯაილის
თან არ არის ხა ეს ისეთი ნოუ-ჰაუ, რომელიც რა თქმა უნდა თიბისში გამოვიგონეთ, არიან ძალიან დიდი კომპანიები, რომლებიც და ძალიან წარმატებულები, რომლებიც ამ პრინციპზე დაყრდნობით მუშაობენ, მათ შორის ხათაშორის ბანკები და ძალიან წარმატებული ბანკები და რატო თიბისი, რატო გადავდგით ეს ნაბიჯი, რომ გავაგრძელოთ ჩემი სიტყვა, იმიტომ რომ კულტურაში, თბილისის კულტურაში ადამიანზე ფოკუსირება და თანამშრომლის ბედნიერება, როგორც თქვენ ახსენეთ, არის ყველაზე მთავარი ღირებულება, რაც ვფიქრობ, რომ გამოგვარჩევს კიდევაც და ზუსტად მაგიტომ გადავდგით ეგ ნაბიჯი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ვთქვათ, ბევრი იქნება სხვა კომპანია, ვინც შემდგომში სრულს გამოთქვავს და ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მზად ვიქნებით, რომ ჩვენი გამოცდილება გავუზიაროთ. ამ ტრანსფორმაციის ბოლო ეტაპი, ან როცა შეგიძლიათ თქვათ, რომ სისტემა სრულად გადაერთო, როდისთვის გაქვთ გათვლილი, რა პერიოდი დაგჭირდებათ იმისათვის, რომ 7000-ზე მეტი თანამშრომელი, რომელიც თიბისისში არის გაერთიანებული და რამდენიმე მილიონ მომხმარებელს ემსახურება, თქვათ, რომ აი ეს სისტემა დღეს გამართულად მუშაობს და თიბისი ბანკი სრულად არის ამ სისტემაზე აწყობილი. სისტემის გამართულობაზე ჩვენ პრინციპში შეგვიძლია უკვე ძალიან ახლო მომავალში ვთქვათ, რა მოლოდინებიც ჰქონდათ, მოდი ასე ვთქვათ, სისტემა გამართულად უკვე მუშაობს, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, უბრალოდ რა მოლოდინებიც ჰქონდა და რა მიზნების დავისახეთ ჩვენ ხო რა თქმა უნდა გავზომავთ ამ ყველაფერს და გვაქვს შესაბამისი ასე ვთქვათ, საზომები, რითიც უნდა გავზომოთ, შეგვიძლია უკვე შემოდგომაზე დავითვალოთ, ასე ვთქვათ, ეს შედეგები. დიდი ნაწილი, როგორც გითხარით, ძირეული ნაწილი, ბიზნესის, რადგან ბიზნეს ორგანიზაცია, რომელიც ბიზნეს შემოქმედებით არის დაკავებული, უკვე გადასულია. როგორც ვთქვათ, შემოდგომიდან ვესწრებით, რომ სხვა ნაწილები კომპანიის ვეცადოთ, რომ გადავიყვანოთ, მათ შორის შუობილი კომპანიები და თავიდან ბოლომდე მოცვას, ასე ვთქვათ, ალბათ 1 წელიწადიდან 2 წლამდე დაჭირდება. უბრალოდ არ არის პანაცეა, რომ კიდევ თუ არა ყველაფერი მოვიცვათ, ხვდებით, ანუ ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, სადაც ყველაზე მეტი ღირებულების შექმნა შეიძლებოდა, ხო? აი ამ ტრანსფორმაციით იქ ფაქტიურად ჩვენ ეს უკვე გავაკეთეთ, ეხლა მნიშვნელოვანია, რომ ეტაპობრივად ნელ-ნელა მთელი ჯგუფის ფარგლებში, ასე ვთქვათ, გავაგრძელოთ ეს თუმცა ეს პროცესი იცით როგორი ესეთი ძალიან მკვეთრი და გამოხატული დასაწყისი და დასასრული ზოგადად არ აქვს. ეს არის ძალიან განგრძობითი პროცესი, რომელიც მუდმივად საჭიროებს გადახედვას, ცვლილებას და ეს არ არის რაღაცა, რაც თქვა ხვალ დასრულდება და ისე უნივერსალური, ანუ ყველა ორგანიზაცია შეიძლება მოერგოს. ეს არის ეს აითონიკე ახსენა სხვა ბანკების გამოცდილება და რა თქმა უნდა ჩვენ სანამ კონკრეტულ გადაწყვეტილებამდე მივიდოდით, ამას აუცილებლად ვიზიარებდით და უყურებდით, მაგრამ ეს არის ისეთი რამ, რაისი ასე ვთქვათ, პირდაპირ გადმოკოპირება და შენზე მორგება, ამის წარმოუდგენელი არის, რაც არ უნდა კარგი შედეგების და კარგი გამოცდილების და კარგი დიზაინის მოწყობა ვნახოთ სადმე სხვა კომპანიაში. ეს არის ის შედეგი, რომელიც აუცილებლად შენი საჭიროებიდან, შენი სტრატეგიიდან გამომდინარე, შენ თვითონ უნდა შექმნა და თქვა რა გჭირდება, რისთვის აკეთებ ამას და უბრალოდ ეჯაილობისთვის თუ აკეთებ ეჯაილ ტრანსფორმაციას, რა თქმა უნდა, შედეგებამდე ვერ არის მენეჯმენტ მარკეტ სისტემები, რომელიც შეიძლება პირდაპირ წამოიღო და ეს არ არის რომლის კოპი-პეისტი არის შესაძლებელი. ეს არის ისეთი რამ, რაც პროცესში შენ თვითონ უნდა მიხვდე რა გჭირდება, როგორ უნდა იყოს ეს სტრუქტურა და პროცესები აწყობილი და შესაბამისად ის მოიტანო შენ კოლეგებთან და შენ ორგანიზაციას. დარწმუნებული ვარ, ეს შედეგი შემოდგომაზე იქნება აუცილებლად კარგი, როდესაც იმიტომ რომ პრაქტიკამ ამ 3 წლის განმავლობაში ფაქტია ეს, რომ თქვენ მოგცეთ შესაძლებლობა მისი კიდევ უფრო ფართოდ გავრცელებისათვის გემუშაოთ. წარმატებას გისურვებთ და შემოდგომაზე შედეგებს დიდი სიამოვნებით დავეთქვით თქვენთან ერთად. მადლობა, რომ ვიყავით საქმიანი დილის სტუმრები, თორნიკე გოგიჩაიშვილს, თბილისის ბანკის ოპერაციების მართვის დირექტორს და ინგა ყელაურაძეს, თბილისის ბანკის ეჯაილ ტრანსფორმაციის ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მოდით გადავხედოთ, როგორი ამენტიკლოვდება მომდევნო 3 დღის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით და რამდენიმე წუთში უკვე ლიკა ქარტავას რუბრიკის დროა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ტრენდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დღისი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. მოჭრების ტრადიციით დეველოპერ რუბრიკის ერთგული მაყურებლებისთვის რიკა ქართოვას რომ მოვიდა და ვიდრე სტუმრებს წარმოადგენ ტრადიციულად პროპერტი ჯორჯიასაგან მორიგ მიმოხილვას მოვისმენთ ლიკა დილამშვიდობისა დღეს რა უნდა მივაღწევთ დილამშვიდობისა ანა პროპერტი ჯორჯიამ საცხოვრებელი ბიზნეს ცენტრების და სასტუმროების შემდგომ Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების ფასები მოიკვლიო უბნების მიხედვით აპრილის თვეში Airbnb-ის ბაზრის სპეციფიკიდან გამომდინარე ყველაზე მაღალი ფასის მაჩვენებელი ვაკეში ძველი თბილისის უბნებში და საბურთალოზეა. პირველ პოზიციას მიმდინარე ეტაპზე საშუალო ფასების რეიტინგში იკავებს ვაკე. კერძოდ ერთი ღამის საშუალო ფასი $48 შეადგენს, მას მოსდევს მთაწმინდა $42 საბურთალო $41 და დანარჩენი ეკრანზე ნაჩვენები უბნები, რომელთა ფასიც $40-დან $30-მდე მერყეობს. ყველაზე დაბალი ერთი ღამის საშუალო ფასი ვარკეთილში ფიქსირდება. აპრილის თვეში Airbnb-ზე რეგისტრირებული აპარტამენტების მინიმალური და მაქსიმალური ფასები უბნების ჭრილში შემდეგნაირად ნაწილდება. ვაკის ტერიტორიაზე ერთი ღამის ფასი მეტწილად 20-დან 49 ASH-მდე მერყეობს, მთაწმინდაზე ქვედა ზღვარი უფრო დაბალია და $10-დან იწყება, ადის 35 ASH-მდე. საბურთალოზე ფასის მაჩვენებლები 14-დან 40 ASH-ის ფარგლებში მერყეობს, ისანი სამგორში 10-დან $40-მდე. მაქსიმალური ფასი დაფიქსირდა ორთაჭალაში და არც არის გასაკვირი. აპარტამენტების ღირებულება დღეში ზედა ზღვარი არის $99, ხოლო ქვედა ზღვარი $16-მდეა. ასევე ახლოს არის ამ მაჩვენებელთან კრწანისის მაქსიმალური ფასები, რომელიც $90 ASH-დან $9-მდე მერყეობს. მაქსიმალური ფასით კრწანის მოსდევს დიღომი $80 ASH-დ, შემდგომ გლდანი და ვარკეთილი. შესაბამისად 50 და 35 ASH-დ. აღსანიშნავია, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით Airbnb-ზე რეგისტრირებული აპარტამენტების მეპატრონეთა რაოდენობა 22,000 აღწევს და რაც საკმაოდ ჭარბი მიწოდება იმ დატვირთულობასთან მიმართებაში, რაც გვაქვს სახეზე. მომდევნო 5 წლის განმავლობაში ეს მაჩვენებელი სავარაუდოდ მნიშვნელოვნად გაიზრდება ტურიზმის ზრდის პროპორციულად. მზარდი მიწოდება კი აუცილებლად აისახება Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების ფასებზე და დატვირთულობის მაჩვენებელზე. დღეისთვის ეს იყო სულ. პროპერტი ჯორჯია ყოველთვე დააკვირდება Airbnb-ზე ფასების დინამიკას და აუცილებლად გაგიზიარებთ უახლეს ინფორმაციას. ახლა კი დროა სტუმრები წარვადგინო King David-ის გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორი ქეთი ადეიშვილი და მარკეტინგის სამსახურის უფროსი ნინი მარიამიძე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან სტუმრობთ უძრავი ქონების რუბრიკას. თანაც ძალიან საინტერესო სიახლით. დღევანდელი ესეთი ასე ვთქვათ ახალი თემა ეჯაილი, რომელიც საბანკო სისტემაში ინერგება და ვფიქრობ გარკვეული პარალელის გავლება შეიძლება ეჯაილის კონცეფციასა და იმ კონცეფციას შორის, რომელსაც თქვენ სთავაზობთ თქვენს პოტენციურ მოიჯარებს თანაზიარი სამუშაო სივრცის ფარგლებში. ეს არის KD4-ას, სადაც საკმაოდ ისეთი მოქნილი, არატრადიციული სამუშაო სივრცეა წარმოდგენილი, შესანიშნავი ინტერიერით, შეხვედრების ოთახებით, სარელაქსაციო სივრცეებით და ეს არის ყველაზე ისეთი ახალი ტრენდი, არატრადიციული სამუშაო სივრცე, რომელსაც საქართველოს ეზიარება თქვენს მიერ განვითარებული პროექტით. ნინი, საიდან წამოვიდა აი ამ პროექტის შექმნის იდეა და რა არის მთავარი კონცეფცია, რასაც თქვენ თავაზობთ მომხმარებელს? KD4-ს როგორც უკვე შენაღნიშნე ლიკა, ეს არის საერთო სამუშაო სივრცე და აღსანიშნავია, რომ თავიდანვე პროექტში დაგეგმილი არ იყო. განაპირობა მხოლოდ საოფისე ფართებზე საკმაოდ მაღალმა მოთხოვნამ. ეგრეთ წოდებული coworking space-ი უკვე ესეთი დამკვიდრებული ტერმინი არის საქართველოში და რო გადავხედეთ ბაზარს, ესე თქვა ძალიან დიდი მოთხოვნა იყო საერთო სამუშაო სივრცეზე. ის სამუშაო სივრცეები, რომლებიც წარმოდგენილი იყო ბაზარზე, ფაქტიურად დატვირთული იყო და რატომაც არა, ვიფიქრეთ, რომ King David-შიც უნდა შეიქმნას ასეთი სივრცე, განთავსდა მეორე სართულზე.
დაახლოებით გათვლილი არის 100 ადამიანზე და როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, მოიცავს ესე ვთქვათ საერთო სივრცეს, არის არელაქსაციო ზონა, თვითმომსახურების სამზარეულო, პატარა მცირე ზომის ოთახები შეხვედრებისთვის, რომელიც გათვლილია 2, 4, 8 ადამიანზე და ასევე იზოლირებული ოფისები, რომელსაც ეგრეთ წოდებულ box office-ებს უწოდებთ. ძალიან საინტერესო მრავალფეროვნება, ანუ ერთ სივრცეში. ჩვენ ხშირად უსვამთ ხას, რატომ საერთო სამუშაო სივრცე და არა პირადი ოფისი. იმიტომ რომ საშუალება გეძლევათ დაზოგოთ თქვენი როგორც დროის რესურსი, ასევე ფინანსური. თქვენ არ გჭირდებათ სარემონტო სამუშაოების წარმოება, არ გჭირდებათ ოფისის კეთილმოწყობა, არ იხდით კომუნალურ გადასახადებს, საჭიროების შემთხვევაში არ იხდით დაცვის საფასურს, თქვათ ოფის მენეჯერის საფასურს, იმიტომ რომ KD4-ის პერსონალი 24 საათის განმავლობაში მზად არის დაგეხმაროთ და გაგიწიოთ ესე ვთქვათ ყველანაირი კომფორტი შეგიქმნათ სამუშაო პირობებისთვის. ანუ რეალურად ესე ვთქვათ სამუშაო გარემოს ძალიან ბევრი საორგანიზაციო საკითხი, რაც ხშირად ერთად აწევს ბიზნესს. თქვენ წაიღეთ და თქვენ ზრუნავთ. აუცილებელი პირობაა რომ მინიმალური ბიუროკრატიით, მხოლოდ ონლაინ რეგისტრაციით შეგიძლიათ გახდეთ KD4-ის წევრი და ესე ვთქვათ 5 წუთის შემდეგ მოხვიდეთ და დაიწყოთ მუშაობა. ძალიან კარგი. ქეთი, თქვენთან გადმოვალთ შეკითხვით. თავდაპირველად თქვენი კონცეფციიდან გამომდინარე, რა სამიზნე აუდიტორიაზე გააკეთეთ, ასე ვთქვათ, ფოკუსირება და დღეს ვინ ინტერესდება, ვინ არიან წარმოდგენილები თქვენს სამუშაო სივრცეში? პრინციპში, როგორც ნინიმ აღნიშნა, ეს ახალი მიმართულება კიმდევიჩი და განაპირობა იმან, რომ არის ბაზარზე მოთხოვნა, გლობალური ტენდენციებიდან გამომდინარე, ლოკალურ ბაზარზე არსებული ტენდენციებიდან გამომდინარე, ძალიან მზარდია ეს მოთხოვნა საერთო სამუშაო სივრცის მქონე საოფისე ფართებზე. უკვე უფრო მეტი ადამიანი ხვდება თუ რამდენად საჭიროა მისთვის სამუშაო გარემო, სწორად შერჩეული სამუშაო გარემო და უფრო მეტი ადამიანი ხვდება, რომ ტრადიციული საოფისე ფართი შეიძლება მისთვის საინტერესო არ იყოს. არიან ესეთი ადამიანები, ჯგუფები, ანტრეპრენერები, ფრილანსერები, აუთსორსზე მომუშავე ადამიანები, მცირე ჯგუფები, რომლებიც ასაქმებენ 3-5 კაციან ჯგუფებს. ეს არის საკონსულტაციო ტიპის კომპანიები, სტარტაპერები, ან უბრალოდ სტუდენტები, რომლებსაც უნდათ რაღაც პერიოდი გამოყონ და მუშაობენ თავიანთ საგამოცდო მასალებზე მაგალითად. Coworking სივრცეს თავაზობს იმ ყველა აუცილებელ სერვისებს გაცილებით ხელმისაწვდომ ფასად და უფრო მოქნილი გრაფიკით, ვიდრე თქვა საოფისე ფართები, ტრადიციული საოფისე ფართები. რა თქმა უნდა, საზოგადოებაში კიდევ არის ნაწილი, რომელმაც არ იცის კარგად თუ რა არის coworking-ი და არ იცის ის უპირატესობები, რითაც ხასიათდება, თქვა coworking-ი ტრადიციულ საოფისე ფართებთან შედარებით და ნინიმ უკვე ილაპარაკა ამაზე, რომ ეს არის მაგალითად თქვენ შეგიძლიათ იმის მაგივრად ვიდრე იქირავთ 50 კვადრატული მეტრის ფართი საოფისე ფართი, თქვა 6 თვით ან 1 წლით ან 2 წლით დიდი პასუხისმგებლობაა, როცა ხარ დამწყები კომპანია, ან როცა ხარ სტარტაპერი. შენ ხვდები, რომ გჭირდება ადგილი, სადაც არ გაქვს ფინანსური ვალდებულება და გამოიყენებს სივრცეს ზუსტად იმ დროით, რა დროითაც გჭირდება. ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ, თქვა საათობრივი დატვირთვა, შეგვიძლია დღიური განაკვეთით მოგცეთ. ღამის განაკვეთში ზოგს ურჩევნია ღამე მუშაობა, ზოგს ვიკენდებზე, ზოგს 150 საათი სჭირდება თვის განმავლობაში. აქედან გამომდინარე სამუშაო პრინციპს ბიუჯეტს ერგებით, რაც ფასის ეს მოქნილობა, გადახდის მოქნილობა დიდ უპირატესობას წარმოადგენს და ის მომენტი, რომ ხდება გამზადებული სივრცე, რომელსაც არ ელოდები, რომ გარემონტდეს, ავეჯით მოწყობილი, როცა არ ელოდებით და ხარჯს არ წევ ავეჯის მოწყობაში და ის მომენტი, რომ კომუნალური გადასახადები შენი სადარდებელი არ არის, ბევრისთვის ძალიან მომხიბვლელია და ვცდილობთ ამ კომუნიკაციის მაგალითად შემიძლია დავწერო. ეს კომუნიკაცია უფრო აქტიური გავხადოთ, იმიტომ რომ დღესაც კი არიან ადამიანები, რომლებიც არ იციან რა არის coworking-ი. და რეალურად ეს არის ძალიან კომფორტული საერთო სამუშაო სივრცე, სადაც შეგიძლიათ იქირავოთ თქვენი სამუშაო მაგიდა და მიიღოთ ყველა ის სერვისი, რაცაც იღებთ სტანდარტულ საოფისე ფართის პირობებში. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ნინი, საფასო მხარეზე ვისაუბრეთ და იმაზე თუ რამდენად შეიძლება ეს იყოს, ასე ვთქვათ, სტარტაპერებისთვის და იგივე სხვა ზომის, მცირე ზომის ბიზნესებისთვის ხელმისაწვდომი და ხარჯთეფექტური. რა საფასო პოლიტიკას თავაზობთ თქვენ სამიზნე მომხმარებელს? KD4-ის შექმნამდე, რა თქმა უნდა, მოხდა ბაზრის შესწავლა და ვთვლით, რომ ჩვენი შეთავაზება საკმაოდ კონკურენტუნარიანია და ყველა დაინტერესებული პირისთვის, რომელიც განიხილავს საერთო სამუშაო სივრცის გამოყენებას, ის შეძლებს იპოვოს მასზე მორგებული შეთავაზება, როგორც ფინანსურად, ასევე დროის მიხედვით. მინიმალური პაკეტი იწყება 15 ლარიდან და ის გაძლევთ საშუალებას
საღამოს 8 საათიდან დილის 9 საათამდე შეუზღუდავად ისარგებლოთ ყველა იმ სერვისით, რაც არის ესე ვთქვათ coworking სივრცეში. ყველაზე მაღალი ფასი შედარებით, რა თქმა უნდა, აქვს ეგრეთ წოდებულ box office, რომელიც არის იზოლირებული ოფისი, მაგრამ ის მოიცავს სამუშაო ადგილს 4-5 ადამიანისთვის, რომელიც არის აბსოლუტურად მოწყობილი, გჭირდებათ მხოლოდ თქვენი პერსონალური კომპიუტერი და მზად არის რომ დაიწყოთ მუშაობა. აქედან შეხვედრების ოთახებს თქვენ გასცემთ იჯარით საათობრივად. რა თქმა უნდა. იმ შემთხვევაში, როდესაც KD400-ის წევრი იღებს თვიურ პაკეტს, ანუ აქაც განსხვავებები არის, რა თქმა უნდა, მათ ეძლევათ საშუალება უფასოდ გამოიყენონ გარკვეული საათები შეხვედრების ოთახები. თუმცა შეხვედრების ოთახები, რომელიც უკვე აღნიშნე საკმაოდ მცირე ზომის არის 2-4-8 ადამიანზე გათვლილი, თვითონ KD400-ის ტერიტორიაზე, შეუძლია იქირავოს როგორც KD400-ის წევრს, ასევე ნებისმიერ მსურველს და სხვათა შორის ძალიან კარგად იყენებენ სხვადასხვა პროექტები, მხოლოდ შეხვედრების ოთახებს, გამოვყენებიათ გასაუბრებებისთვისაც, მაგრამ თუ თქვათ KD400-ის წევრს აქვს სურვილი ჩაატაროს ბევრად უფრო მასშტაბური ღონისძიება, მისთვის კარი ღია არის ქაიხოლის საკონფერენციო დარბაზში, ქაიხოლის შეხვედრების ოთახში, რომელიც 12 ადამიანზე არის გათვლილი და ძალიან მინდა ესე ვთქვათ ხაზი გაუსვა იმ კომფორტს, რომელიც აქვს KD400-ის წევრის. გამომდინარე იქიდან, რომ ისინი ასე ვთქვათ არიან King David-ის ნაწილი, King David-ის წევრებიც, ისინი სარგებლობენ კაფეტერიით, რომელიც არის ბუფეტის ტიპის, სადაც არის იაპონური სამზარეულოს კუთხე, არის იტალიური რესტორანი და შემდეგი წლის ბოლომდე უკვე გაიხსნება სპა ცენტრი, ფიტნეს ცენტრი, სილამაზის სალონი, აუზი. ანუ შენობიდან გაუსვლელად ადამიანები შეძლებენ, რომ განიტვირთონ, გაერთონ და რა თქმა უნდა პროდუქტიულად იმუშაონ. პრინციპში ის ფაქტი, რომ თქვათ Property Georgia თუნდაც ან HR Hub-ი, იგივე ანტრეპრენერის წარმომადგენლები ჩვენთან შედარებით ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს უკვე KD400-ის შემთხვევაში. ნამდვილად ძალიან კარგი გამოცდილებაა და მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ პროდუქტიულები ვართ აი ამ სივრცეში. საინტერესოა კეთი ნინი თქვენ ახსენეთ რომ King David-ი არის მრავალფუნქციური და სხვადასხვა მიმართულებებს აერთიანებს. საინტერესოა კეთი რა ხდება საცხოვრებელ ნაწილში, რა ეტაპზეა გაყიდვები და რა ვთქვათ რას თავაზობთ თქვენ მომხმარებელს დღეს? ჩვენთან პრინციპში ბევრი სიახლეა, სულ ცოტა ხნის წინ აპრილის დასაწყისში მოვაწყოთ პირველი მექანიზებული ორდონიანი პარკინგის გახსნა. მსგავსი პრეცედენტი არის მხოლოდ King David-ში და საქართველოში პირველი მექანიზებული პარკინგი. ამავე დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ Yongsin Industry Group-თან მეორე შეკვეთაზე, რომელიც მოიაზრებს სამდონიანი მექანიზებული პარკინგის მონტაჟს. ჯამში აღნიშნული პროექტის განხორციელებით King David-ი აღიჭურება სადღაც 600-მდე ავტოსადგომით, რაც სრულად დააკმაყოფილებს როგორც საცხოვრებელი ნაწილის, ისე ბიზნეს ცენტრის მონიტორების მოთხოვნებს და რა თქმა უნდა ჩვენთან ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული ობიექტია, რომელიც ემსახურება ასევე გარედან მოსულ სტუმრებს, რესტორანი, სპა, ფიტნეს ცენტრი, ვთქვათ, იგივე coworking-ი, შესაბამისად მთლიანად იქნება დაკმაყოფილებული ეს მოთხოვნა. და გვიხარია საერთოდ Resit Holding-ი, რომელიც აღნიშნულ პროექტს ახორციელებს, პირველია, რომელმაც თბილისში არსებული გამოწვევის საპასუხოდ რეალურად ალტერნატივა დღევანდელ რეალობაში სხვა არ გვაქვს, იმიტომ რომ დამატებით სივრცეებს ვერ შეიქმნება ასე და ყველაზე ოპტიმალური ვარიანტია მექანიზებული პარკინგები გამოიყენოთ და განახორციელოს პრინციპში მნიშვნელოვანია ეს პროგრამა თბილისის მასშტაბით განხორციელდეს. იმიტომ რომ თუ თქვა 14 კვადრატულ მეტრში კლასიკური პარკინგის განთავსება შესაძლებელია მხოლოდ ერთის, აღნიშნული სისტემა მინიმუმ 2 ავტოსადგომი, ანუ მანქანის განთავსებას ემსახურება. რაც შეეხება საცხოვრებელ ნაწილს, ცოტა ხნის წინ დაემატა მენეჯმენტმა დაამატა გაყიდვაში საინვესტიციო ტიპის ბინები 51 კვადრატული მეტრიდან რეალურად. და რას მოიაზრებს საინვესტიციო შეთავაზება? King David-ის თავაზობს უძრავ-ქონებაში ინვესტიციით დაინტერესებულ ადამიანებს საინტერესო შესაძლებლობას სულ რაღაც 5-6 წელიწადში შესაძლებელია კაპიტალ დაბანდების ამოღება. არის გავითვალისწინებთ იმას, რომ ინფრასტრუქტურა საკმაოდ განვითარებული გვაქვს. მისი ადგილმდებარეობაც ასევე დადებითად დაისახება ზოგადად გაქირავების სისტემებზე. თან ის ფაქტი, რომ თბილისი წლის განმავლობაში ზღვისპირა ქალაქებისგან განსხვავებით არის ტურისტების დიდი ნაკადის მასპინძელი, როგორც ასეთი. დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ King David-ში ჩადებული ინვესტიცია საკმაოდ მომგებიანია ნებისმიერი პირისთვის, რომელიც დაინტერესებულია უძრავ-ქონებაში ინვესტირებით. და ეს არის 5 წლიანი პერიოდი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თქვენი დამოკიდებულია ფარზე და რა თქმა უნდა იმ თანხაზე, რასაც გააქირავებენ. თუმცა უკვე ჩვენი მაცხოვრებლების საკმაოდ ვთქვათ დიდი ნაწილი ეს არის სადღაც 20%-მდე, ზუსტად ამ ინტერესით ახდენს
ინვესტირებას და პრაქტიკა უკვე გვიჩვენებს, რომ შესაძლებელია ამ კალკულაციაში ამ ფორმულით ჩვენთან წარმატებული ინვესტიციის განხორციელება. ძალიან კარგი, გისურვებ ბევრ წარმატებულ ინვესტიციას თქვენს და თქვენს მომხმარებელსაც. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად სტუმრად. მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში. მადლობა ლიკა, შენ და შენ სტუმრებს. მე მგონი არაჩვეულებრივ შესაძლებლობა 킹დევით ის როგორც სამუშაო სივრცის, ასევე საინვესტიციო მიმართულებით გამოყენება მithumetes ქალაქის ცენტრში, თუმცა არსებობს სხვა სურვილებიც, რომელიც მაგალითად ქალაქ გარეთ განსაკუთრებით იზიდავს მაცხოვრებლებს და სასიამოვნო სიახლეა მათთვის, ვისაც ქალაქთან ახლოს შვიდ და გამწვანებულ გარემოში ცხოვრება უნდა. კომპანია მეტრა დეველოპმენტი მეტრაპარკის საცხოვრებელი კომპლექსის მე-20 სახლში იწყებს გაყიდვებს და დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. ჩვენ კი ამ სიუჟეტით გემშვიდობებით და ხვალ დილის ზუსტად 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე. მეტრა დეველოპმენტი მეტრაპარკის მე-20 სახლში ბინების გაყიდვებს იწყებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ ბინები მომავალ მობინადრეებს მშენებლობის დაწყებიდან 2 წლის თავზე თეთრი კარკასის მდგომარეობაში ჩაბარდებათ. პროექტის მიხედვით 7 სართულიან კორპუსში საცხოვრებელი სახლები მეორე სართულიდან დაიწყება. პირველი სართული კი კომერციულ ფართებს მოხმარდება. კომპანიამ ზედაზოლის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაიწყო. პროექტის ფარგლებში არსებულ 19 შენობას დამატებით 3 სახლი შეემატება, საიდანაც ერთზე მერია შესაბამისი ნებართვა უკვე არსებობს. ამ ეტაპზე მეტროპარკი შედგება 19 დასრულებული სახლისგან. ეტაპობრივად კომპლექსის ტერიტორიაზე აშენდება კიდევ 3 ახალი სახლი. ერთ-ერთ მათგანზე მშენებლობის ნებართვა უკვე გაცემულია და დაწყებულია მოსამზადებელი სამუშაოები მე-20 სახლის მშენებლობისთვის. მოცემული პროექტის მიმართ დიდი ინტერესიდან გამომდინარე, კომპანია უკვე იწყებს მე-20 სახლის ბინების გაყიდვებს. მინიმალური კვადრატულობა ბინის არის 68 კვადრატი, აღნიშნული სახლი არის 7 სართულიანი. ბინები ბარდება თეთრი კარკასის კონდიციით მშენებლობის დაწყებიდან 2 წლის თავზე. მეტრაპარკის კომპლექსის ტერიტორიაზე არსებულ 19-ვე კორპუსში ყველა საცხოვრებელი სახლი გაყიდულია. დარჩენილია მხოლოდ 7 კომერციული ფართი, რომლის მინიმალური კვადრატულობა 85-დან იწყება. ბიზნესის წარმომადგენლები იმ უპირატესობებზე საუბრობენ, რაც მეტრაპარკის კომპლექსში არსებობს. საბავშვო ბაღი ანბანელას მენეჯერი აქცენტს უსაფრთხოებაზე, ეკოლოგიურად სუფთა გარემოსა და გამწვანებაზე აკეთებს. ანბანელა გახლავთ გუნდი 12 წლიანი გამოცდილებით, შესაბამისად ზუსტად ვიცით რა არის საჭირო ჩვენი პატარების გონებრივი და ფიზიკური განვითარებისათვის. ჩვენი მესამე ფილიალის გახსნათ მეტრაპარკის ტერიტორიაზე განპირობებულია იმით, რომ შეგვეთავაზებინა ბავშვებისათვის მშვიდი ეკოლოგიურად სუფთა გარემო. ზუსტად ამ სერვისებს უზრუნველყოფს მეტრაპარკი, მუდმივად განახლებადი სერვისი, უსაფრთხოების სისტემა, დაცული გარემო. რაც თავარია, კომპლექსი მდებარეობს ქალაქის ცენტრთან ახლოს, რაც ვიფიქრეთ, რომ დამატებითი კომფორტი იქნებოდა აქ მცხოვრებლებისათვის. ქალაქის ცენტრიდან 7 წუთის სავალზე არსებულ კომპლექსში მშვიდი და ეკოლოგიურად სუფთა გარემოს შექმნაზე კომპანია უწყვეტ რეჟიმში ზრუნავს. მხოლოდ 2018 წელს გამწვანების პროექტზე მეტრა დეველოპმენტმა 55,000 სკვერების მოწყობაზე 150,000, ხოლო სტადიონის მშენებლობაზე 155,000 ლარი დახარჯა.